საუკუ საარჩევნო კომისიამ 18 სექტემბრის ხდომაზე განსაზღვრა საარჩევნო უბნები, მათი ნომერაცია, განლაგება და საზღვრები. გაგაცნობთ საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას. Номер 35-01 ხაშურის ქალაქის საკრებულო საარჩევნების მრავალმანდატიანი საარჩევნო ოლქი. საარჩევნო უბანი ნომერ 1. ამ უბნის ცენტრი მდებარეობს ქალაქის მეოთხე საშუალო სკოლაში. საზღვრებია მდინარე სურამბლა სპორტის ქუჩის შესახვევიდან ტაშისყრის არხის გადაკვეთამდე, შუშის ქარხნის დასახლება, ღვინის ქარხნის საცხოვრებელი ბინების ჩათვლით, ყოფილი სურამის კოლმეურნეობის მიწები ტაშისყრის სარწყავი არხიდან ბათუმის ლიანდაგამდე, ბათუმის ლიანდაგი ყოფილი სურამის კოლმეურნეობის მიწებიდან იმერეთის ქუჩის გადაკვეთამდე, იმერეთის ქუჩის წყვილი ნომრები ბათუმის ლიანდაგიდან ხეთაგუროვის ქუჩის გადაკვეთამდე, ხეთაგუროვის ქუჩის წყვილი ნომრები სპორტის ქუჩის კენტი ნომრები ხეთაგუროვის ქუჩიდან სპორტის ქუჩის შესახვევამდე და სპორტის ქუჩის შესახვევის წყვილი ნომრები. საარჩევნო უბანი ნომერი 2, ცენტრი რკინიგზის მეხუთე საშუალო სკოლა. საზღვრები ამირიჯების ქუჩის წყვილი ნომრები ოქტომბრის ქუჩიდან ზემოსერამდე, ზემოსერი მდინარე სურამულას გადაკვეთამდე, მდინარე სურამულას სარწყავი არხის გადაკვეთიდან რკინიგზის ლიანდაგის გადაკვეთამდე, რკინიგზის ლიანდაგი მდინარე სურამულიდან ფეხით მოზიარულეთა გადასასვლელ ხიდამდე, თამარ მეფის ქუჩის წყვილი ნომრები გადასასვლელი ხიდიდან კოტესვანიძის ქუჩამდე, კოტესვანიძის ქუჩის წყვილი ნომრები, ოქტომბრის ქუჩის წყვილი ნომრები, სვანიძის ქუჩის გადაკვეთიდან ამირეჯების ქუჩის გადაკვეთამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 3, ცენტრი რკინიგზის მეოთხე საშუალო სკოლა. საზღვრები სვანიძის ქუჩის კენტი ნომრები, თამარ მეფის ქუჩის წყვილი ნომრები, სვანიძის ქუჩის გადაკვეთიდან გადასასვლელ ხიდამდე, რკინიგზის ლიანდაგი გადასასვლელ ხიდიდან გორის ქუჩის გადაკვეთამდე, გორის ქუჩის წყვილი ნომრები რკინიგზის ლიანდაგიდან ზემოსერამდე, ზემოსერი გორის ქუჩიდან ამირიჯების ქუჩამდე, ამირიჯების ქუჩის კენტი ნომრები ზემოსერიდან ოქტომბრის ქუჩამდე, ოქტომბრის ქუჩის კენტი ნომრები ამირიჯების ქუჩიდან სვანიძის ქუჩის გადაკვეთამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 4, ცენტრი ენერგომომარაგების მეოთხე უბანი. საზღვრებია რკინიგზის ლიანდაგი გორის ქუჩის გადაკვეთიდან ოსიაურის საკრებულოს მიწებამდე, ოსიაურის საკრებულოს მიწები რკინიგზის ლიანდაგიდან ოქტომბრის ქუჩის გადაკვეთამდე, ოქტომბრის ქუჩის წყვილი ნომრები ოსიაურის საკრებულოს მიწებიდან გორის ქუჩის გადაკვეთამდე და გორის ქუჩის კენტი ნომრები ოქტომბრის ქუჩიდან რკინიგზის ლიანდაგამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 5, ცენტრი რკინიგზის 25 საშუალო სკოლა. საზღვრები ოქტომბრის ქუჩის წყვილი ნომრები გორის ქუჩის გადაკვეთიდან ოსიაურის საკრებულოს მიწებამდე, ოსიაურის საკრებულოს მიწები ოქტომბრის ქუჩიდან ზემოსერამდე, ზემოსერი გორის ქუჩის გადაკვეთამდე, გორის ქუჩის კენტი ნომრები ზემოსერიდან ოქტომბრის ქუჩის გადაკვეთამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 6, ცენტრი მდებარეობს ამობნის ხაშურის პირველ საშუალო სკოლაში. საზღვრებია ტაბიძის ქუჩის კენტი ნომრები მდინარე სურამულიდან იმერეთის ქუჩამდე, ვეფხვაძეების უბანი მთლიანად, ბათუმის ლიანდაგი ყოფილი სურამის კოლმეურნეობის მიწებიდან იმერეთის ქუჩის გადაკვეთამდე, იმერეთის ქუჩის წყვილი ნომრები ბათუმის ლიანდაგიდან ხეთაგუროვის ქუჩამდე, ხეთაგუროვის ქუჩის კენტი ნომრები სპორტის ქუჩის წყვილი ნომრები ხეთაგუროვის ქუჩიდან სპორტის ქუჩის შესახვევამდე, სპორტის ქუჩის შესახვევის კენტი ნომრები მდინარე სურამულა სპორტის ქუჩის შესახვევიდან ტაბიძის ქუჩის გადაკვეთამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 7, ცენტრი მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი. საზღვრები რკინიგზის ლიანდაგი მდინარე სურამულიდან ოსიაურის საკრებულოს მიწებამდე, ოსიაურის საკრებულოს მიწები რკინიგზის ლიანდაგიდან მდინარე სურამულამდე, მდინარე სურამულა ოსიაურის საკრებულოს მიწებიდან რკინიგზის ლიანდაგამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 8, ცენტრი ტრესტ ხაშურგაზის შენობა. საზღვრები მდინარე სურამულა აღმაშენებლის ქუჩის გადაკვეთიდან ოსიაურის საკრებულოს მიწებამდე, ოსიაურის კოლმეურნეობის მიწები მდინარე სურამულიდან სტალინის ქუჩის გადაკვეთამდე, სტალინის ქუჩის კენტი ნომრები ოსიაურის საკრებულოს მიწებიდან აღმაშენებლის ქუჩის გადაკვეთამდე, დავით აღმაშენებლის ქუჩის წყვილი ნომრები სტალინის ქუჩის ქუჩიდან მდინარე სურამულამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 9, ცენტრი ქორწინების სახლის შენობა. საზღვრები მდინარე სურამულა რუსთაველის ქუჩის გადაკვეთიდან აღმაშენებლის ქუჩის გადაკვეთამდე, აღმაშენებლის ქუჩის კენტი ნომრები მდინარე სურამულიდან სტალინის ქუჩის გადაკვეთამდე, სტალინის ქუჩის კენტი ნომრები აღმაშენებლის ქუჩიდან რუსთაველის ქუჩის გადაკვეთამდე, რუსთაველის ქუჩის წყვილი ნომრები სტალინის ქუჩიდან ქუჩის გადაკვეთიდან მდინარე სურამულამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 10, ცენტრი მასწავლებელთა სახლის შენობა. საზღვრები რუსთაველის ქუჩის კენტი ნომრები მდინარე სურამულიდან ლომოურის ქუჩის გადაკვეთამდე, ლომოურის ქუჩის კენტი ნომრები იმერეთის ქუჩა ლომოურის ქუჩის გადაკვეთიდან ტაბიძის ქუჩამდე, ტაბიძის ქუჩის წყვილი ნომრები იმერეთის ქუჩიდან მდინარე სურამულამდე, მდინარე სურამულა ტაბიძის ქუჩიდან რუსთაველის ქუჩამდე. საარჩევნო უბანი ნომერი 11,
центре хашурис меори сашуэлло школа, сазуреби. Руставелис кучис кенти номреби, ломоурис кучис гадакватитан, сталинис кучамде. Сталинис куча, кучис цвили номреби, руставелис кучидан, барновис кучис гадакватамде, барновис кучис кенти номреби, сталинис кучидан, сумбаташвили иужинис кучамде, сумбаташвили иужинис кучис кенти номреби, барновис кучидан. Сурамис кучамде, сурамис кучис кенти номреби, цхрамухис сагреблос мицевамде, ломоурис кучис цвили номреби, имеритис куча ломоурис кучис гадакватитан, сталинис кучамде, сталинис куча имеритис кучис гадакватитан, цхрамухис сагреблос мицевамде. Сарцевно убан номер 12, центри асмецхре, хопили асмецхре техникури саставрелис шенова, сазуреби борджомис кучис, или номреви, барновис кучис гадакватитан, осеурис сагреблос мицевамде, сарцхави архи, осеурис сагреблос мицевидан, сурамис кучамде, сурамис кучис, или номреви, сумбаташвили южинис кучис, или номреви, сурамис кучидан, барновис кучамде, барновис кучис, или номреви, сумбаташвили южинис кучидан, сталинис кучамде. Сарцунубан номер 13, центри халакис мехуте сашуэлло школа, сазуреби, осеурис сагреблос мицеви, сталинис кучидан, динаре, мткорамде, сарцхави архи, Сталинис кучидан, сурамис кучис гадакватамде, да цхрамухис сагреблос мицеви, сурамис кучидан, динаре, ткорамде. Сарчевно убан номер 14, центрия районвис аватгофо, эс убани икнеба аватгофебисатвис. Асеве сарчевно убан номер 15, центрия ркинизис аватгофо, агнишун убан саватгофебисатвис икнеба. 35 нолори сурамис дабис сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Саарчевно убан номери 16. Центрия Итриис сашуэлло школа. Сазуреби даба сурамис Итрииса да Чумателетис убнеби. Саарчевно убан номери 17. Центри Димитровис сахалобис сурамис башта сахлис шенеба. Сазуреби даба сурамис Бугаурис убан да соплеби Пиджниси уртхва зекота. Саарчевно убан номери 18. Центри сурамис пирвели сашуэлло школа. Сазуреби Русия с кучей цвели номреби да Пушкини с куча, Чапинаурис да сахлебам тлиянат. Сарчено убани номери 19, центри Сурамис меори сашуэлло школа. Сазуреви, Руставели с кучей скенти номреби, Русия с кучей сагмосалетти мхаре, Чонкадзис, Матиашвилис, Русия с кучеви, Агалатхелис да сахлеба. Сарчено убани номери 20, центри Сурамис культури сахли шенуба. Сазуреви, Кинигзи сагмосалетти мхаре, Винис картни сацхоребел сахлебамбе, Руставелис кучис цвили номреви, Зинтисис дасахлебам тлиянат. Сарчено убани 21, центри Сурамис колмеурнобис канторис шенова. Сазуреби опили, сопили гвердис убани, цхраапилис кучис зедамхаре, 26 майсис кучам тлиянат. Сарчено убани 22, центри бекме школа, ну ам убанши шедиан соплеви диди беками, патара беками. Номер 35-03, Алис Темис Сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Ак шекнилия 3 убани, саарчевно убани номер 23, центри Алис Сагреблос шенова, соплеви Али, Тумацхови, Кинзати, Ахалубани, Цхетиджвари, Уцлеви. Саарчевно убани номер 24, эс самис центрия Брилис школа, агнишун убани Брилис мацхоревелисатвис арис шекнили. Саарчевно убани номер 25, центри Набахтевис школа, акенц Хмас мицевен соплевис набахтевис, ктисцаро земоадвисис мацхоревлеви. Номери 35-04, Гомис Темис Сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Акац 3 убания шекнили. Саарчевно убани номери 26, центри Гомис Сагреблос шенова, сазуреби софели Гоми, Хидис Куви. Саарчевно убани номери 27, центри Сативис ყოფილი კოლმეურნეობის შენობა, სოფლები დიდი სატივე, პატარა სატივე, აგარები. Саарчевно убани номери 28, центри სოფელი ვაყის школа, сазуреби სოფელი ვაყა, ქვემო აძვისი. Номер 35-05, осеурис сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Саарчевно убани номер 29, центри осеурис темис сагреблос шенова, სოფლები ზემო осеური, ქვემო осеური, პატარა ახალსოფელი. Номер 35-06, პლევის თემის сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Саарчевно убани номер 20, центри Плевис культурის სახლის შენობა, სოფლები დიდი პლევი, პატარა პლევი, ნაცარგორა. Саарчевно убани номер 31, центри Ткოცის школа, ну ак შედის მარტო სოფელი Ткოცა. Номер 35-07, ქვიშხეთის თემის сагреблос арчевнобис мравалмандатиани саарчевно олки. Саарчевно убани номер 32, центри Ташискის школа интернати, სოფლები Ташискარი, Сарманიშვილისკარი, სათივე, ქვიშხეთის გიგიტაშვილების უბანი. Кошкис убнис нацилим, товарища сосуды гзис марцхенам харе, лацабидзевис убнис чахлит.
Сарчунова номер 33, центр Кишкетис Сакревило Шенова. Акшеди Софлеви, Кишкетис Чалисубани, Хонгадзеви Субани, Чедишулеви Субани, Кочки Субанис, Нацилим, товарища Сосо Экзис, Марджунам Харезе, да Софлеви Булбули Сихе, Пеглити Монастери. Сарчунова номер 34, центр Тезри Схола, Софлеви Тезри, Савани Субани, Русан Тубани, Епиан Тубани. Номер 35 нолурат соцкнарис теми сагребулу сарчуновис мравмандатен сарчуно олки сарчуно убани 35 центри соцкнарис теми сагребулу шенеба соплеби соцкнара одзиси цивцаро кемпери цедани цаблована. Номер 35 ноцхат храмухис теми сагребулу сарчуновис мравмандатен сарчуно олки сарчуно убания 36 центри храмухис сагребулу шенеба соплеби храмуха рбона данчхеула тагвети. Номер 35 атиц авлис теми сагребулу сарчуновис мравмандатен сарчуно олки сарчуно убани номер 37 центри цавлис школа соплеви цавли цэвери хоби сарчуно убани 38 центри бролосни школа соплеви дисцқаро земо бролосани кемо бролосан чорчана титвинис цқаро номер 35 11 цромис теми сагребулу сарчуновис мравмандатен сарчуно олки сарчуно убани номер 39 центри цромис сагребулу шеноба соплеви цроми Имерлиянткари, Ахалшени, Надарвазеви, Диди Хаулети. Сарчунубани номер 40, центри Копили Элети, Сколи Шенова, Соплеви, Диди Элети, Патара Элети. Номер 35-12, Халебис теми Сагребулу Сарчунови, Малмандатиен Сарчунови, Сарчунубани 41, центри Халебис Сагребулу Шенова, Соплеви, Диди Халеби, Патара Халеби, Александр Цару, Сартвела, Гарта, Хурьяцкан. Номер 35-13 ХЦИСИС ТЕМИ САГРЕБУЛУ САРЧУНОВИС МРАВМАНДАТИЕН САРЧУНО ВОЛКИ САРЧУНО БАНИ НОМЕРИ 42 ЦЕНТРИ ХЦИСИС САГРЕБУЛУ ШЕНОБА СОФЛЕВИ ХЦИСИ ДИДИ ТХИЛНАРА ПАТАРА ТХИЛНАРА КРИСХЕВИ МИЦОВИ АКОМОНОВНО МОГАХСЕНОТ РОМ РАЙОНИ САГРЕБУЛУ САРЧУНОВИ ТАРДЕБА АБСОЛЮТУРАТ ОЙЛА 42 САРЧУНО УБАНШИ АМАСТАН КИДЕВ РОМ САРЧУНО САУБУНУ САРЧУНО КОМИСИИС ЦЕВРТА МИНИМАЛУРУ РАОДОНОБА განსაზღვრული კანონით 5 კაცი, თავმჯდომარე მოადგილე მდივანი და არანაკლები 2 კაცი. აღნიშნული ინფორმაცია გამოქვეყნდება რაიონის გაზეთში, ალბათ მიმდინარე პირის პარასკევს და შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს უფრო დაწვრილებით და დეტალებში გაეცნონ. და თუ ვინმე ან რამე გაუგებარი იქნება ამ საზღვრების ირგვლივ, ვთქვათ მოგმართოთ საარჩევნო კომისიაში, სადაც შეგვიძლია რუხის მეშვეობით უფრო დეტალურად აღიხსნათ თითოეული საარჩევნო უბნის საზღვრები. რომლის საინიციატივო ჯგუფი დღეს მუზეუმის შენობაში შეიკრიდა. ორგანიზაციის დაფუძნებას დაესწრო პარლამენტარი ზურაბ ახმეტელი, რომელმაც დამსწრეს გააცნო პარტიის კონცეფცია. პოლიტიკური გაერთიანების მიზანია ხელი შეუწყოს სპორტის განვითარებას და სპორტსმენთა უფლებების დაცვას. იგი მხარს დაუჭერს ქვეყანაში არსებულ პოლიტიკის კურსს და ეკონომიკურად ძლიერი სახელმწიფო საშენებას. Политикури гаертианеба спортули сакартвело тамами реформатори гахтеба да сафудзелс чауқрис спортис пропагандас. Цхадия эс позиция момгебиани икнеба. Иги мокнилад гамоиқинес тавис уникалур шесадзлеблобес. Данамткицебс им шесанишнав уртиертобес, ромлебиц ყველა სახელმწიფო სპორტსმენებს შორის დაწყებულია. Политикури гаертианеба спортули сакартвело ორ ძირითად პრინციპზია ორიენტირებული: სპორტისა და ქვეყნის ინტერესები. Политикур гаертианебас дамакавширебели структурис функция екитреба. Спортсменებს, რომლებიც პრობლემების მოგვარებას უშედეგოდ ცდილობენ, დღეიდან დასაყრდენ ნახავენ. დამფუძნებელმა კრებამ პარტიის თავმჯდომარეს ჩვენს რაიონში აირჩია ჯუმბერ ლომიძე, სარევიზიო კომისიის თავმჯდომარეს თემურ ყობერიძე. ჩვენ ინტერვიუ თხოვეთ ბატონ ზურაბ ახმეტელს და ჯუმბერ ლომიძეს. ჩვენების წინ მრავალი პარტია თუ ბლოკი შეიქმნება ხოლმე, რომლებიც შემდეგ დასაყრდენს წარმოადგენს ამა თუ იმ პოლიტიკური ძალისა საარჩევნებში, რომლის შემდგომაც ამ პარტიების არსებობა თითქმის აღარ იგრძნობა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი პარტიის მომავალი და რა პოზიციას დაიკავებს იგი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში? Ну, ახლა მართალი ბრძანდებით, ჩვენი ქვეყანა პოლიტიკური პარტიის სიმრავლის ძუნწად არ გამოიყურება. ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც ეწოდება სპორტული საქართველო, ჩამოყალიბდა სულ 2.5 წლის წინაც. დღეს მიმდინარეობს რეგიონალური სტრუქტურების ჩამოყალიბება და ჩვენ მიგვაჩნია, რომ იმ დისპორტულ ოჯახს,
იმ დიდ ოჯახს, იმ დიდ აუდიტორიაში არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შესწევთ უნარი არა მარტო სპორტში, არამედ თავისი პროფესიიდან გამომდინარე და მოგეხსენება სპექტრი დიდია, არიან იქ ფილოსოფოსებიც, მეცნიერებიც, ასეთი ჭკვიანი ახალგაზრდობაც. შეიძლება რომ მაქსიმალურად გამოიყენოს თავისი შესაძლებლობა და პოლიტიკაშიც თქვა თავისი სიტყვა. სპორტში და სპორტის ირგვლივ თქვენ მოგეხსენებათ, პრობლემები არის უამრავი. გარკვეულწილად ბუნებრივია, ესეი სახელმწიფო ვალდებულია, რომ ამ პრობლემებს მოგვარება შეუწყოს ხელი, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ დღეს მართველი ხელისუფლება იმდენად სერიოზულ პრობლემებზეა ორიენტირებული და ეს პრობლემები თქვენ კარგად იცით, ჩვენს ქვეყანაში როგორ არის შექმნილი თითქოს სპორტის გარკვეული პრობლემები ყურადღების მიღმა რჩება. ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია მაქსიმალურად შეეცდება, რომ აი ამ პრობლემების მოგვარება შეუწყოს ხელი. და ბუნებრივია, ამას თავისთავად სჭირდება გარკვეული ძალა. ჩვენ ჯერ ჩამოყალიბების პროცესში ვართ. ფიქრობ, რომ ეს იქნება სერიოზული პოლიტიკური ორგანიზაცია. თავიდანვე მე მინდა ვთქვა და განვაცხადო, თავისი ბუნებრივიდან გამომდინარე იმრევლით, რომლის საფუძველზე ჩვენ ვაპირებთ აი ამ დიდი გუნდის შეკრას, მათი პოზიციიდან გამომდინარე ეს ვერ იქნება ოპოზიციური ორგანიზაცია, ის შეეცდება ხელი შეუწყოს ძლიერი დამოუკიდებელი, ეკონომიურად ძლიერი, ისედაც ძლიერი სახელმწიფოს მშენებლობა. რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობას და თანამშრომლობას, ჯერ უპირველეს ყოვლისა ქართველები ვართ და ვალდებული ვართ ჩვენ ყველა ერთიმეორესთან თანამშრომლობდეთ, მიუხედავად რწმენისა და მიმართულებისა, თუ პოლიტიკური აზროვნებისა და პოლიტიკური მიმართულებისა, და ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია შეეცდება ამ მხრივ რომ ყველასთან კეთილგანწყობილი კონსტრუქციული ურთიერთობა იქონდეს. ეხლა რამდენად ჩვენ მოახერხებთ ამას, ამას მომავალი გიჩვენებს. მაგრამ დღეს უკვე მთელი რეგიონების, მთელს რეგიონებში მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა სტრუქტურების ჩამოყალიბებაში და სწორედ აი ერთადერთი დღეს სტრუქტურა თქვენს რაიონშიც, ხაშურშიც დაფუძნდა. ბატონი ჯუმბერლონიძე ჩეთავდუმარეთ, ყობერიძე თემური ავირჩიათ, ესე იგი სარევიზიო კომისიის თავმჯდომარეთ. გვითხრეს, რომ გავიკითხეთ საინიციატივო ჯგუფმა, თქო, რომ ხაშურში ეს ხალხი ავტორიტეტული ხალხია, მისაღები ხალხია, პატივცემენ და აი როგორი იქნება პოლიტიკური ორგანიზაცია ჩვენი ხაშურში. შეიძლება მე ეს გავამროლოთ ძალიან სხვა რეგიონებზე და დაახლოებით მივიღებთ გარკვეულ, ასე ვთქვათ, წარმოდგენას ჩვენს პარტიაზე. ფიქრობ, რომ ანგარიშ გასაწევი პარტია იქნება. ბატონო ჯუმბერ, ხომ არ აცხადეთ, რომ ხალხი დაეღალა პოლიტიკური პარტიების სიმრავლებით და ამბიციებით და გაქვთ თუ არა იმედი, რომ ხაშურელი მოსახლეობა მხარში დაგიდგებათ და სამომავლოდ ჩასაპირდებათ? ხალხი არათუ დაეღალა, დაიბნა კიდევაც იმდენი პარტია და იმდენი ორგანიზაცია. მაგრამ თვითონ ეს ახალი პარტია, პოლიტიკური საქართველო, თვითონ სათაური ისეთი როიტყვიან და თუ ფორმას ასეთი კარგი იქნება, აი დამაინტრიგანებელი სათაურია, კარგი და შინაარსიც კარგია, აი ეს კონცეფციას გავიწაინთ ყველაფერი. ახლა რაც შეეხება ეს მასას სპორტსმენების, ნებისმიერ რაიონში მათ შორის ხაშურის ძალიან ბევრია, აი რაღაც ცალკე ჯგუფივით აი და მართლაც არის ესეთი პრობლემები, რომელიც სპორტში ეხება, ახალგაზრდების სპორტში ეხება. იქ ერთი და ორი კაცივე გადაწყვეტს, იქ უნდა რაღაც გაერთიანება, რაღაც ძალა. თავი დავანებოთ იმ პოლიტიკურ სხვათ ხელისუფლებაში მოსაზა. აი ახაც სამუშაო არის აი ამ ადგილზე, ამ თემატის. რაც ეხება დასაყრდენი იქნება რაიონში, არის და მჯერა, რომ ეს გადლიერდება, მოდლიერდება თავისი მოსიტყვის. ამა წლის 17 აგვისტოს 18:15 წუთზე ხანძარი გაუჩნდა სამარადისოს დღეს. შეტყობინებისთანავე ხაშურის ხანძარსაწინააღმდეგო პოლიციის მესამე ყარაული სოციალური შემთხვევის ადგილზე გავიდა ორი სახანძრო ავტომანქანით.
ხანძარი აწუჩი ლიკვიდირებული იქნა. რის შედეგად დაიწვა 2100 ფარდობზე ფიჭვების ძირში დაყრილი წიწვები. ხაშურის ხანძარ საწინააღმდეგო პოლიცია მიმართავს თხოვნის ყველა მოქალაქეს. არ დაანთოთ წეში კოცონი უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში, დაანთეთ ტყის პირას ან ღია ნაკვეთზე. წინასწარ გაწმინდეთ დასანთები ადგილი. კაცლისას არ დატოვოთ ჩაუქრობელი, დაათხით წყალი ან დააღარეთ მიწა. არ დააგდოთ ანთებული ასანთი ან თამბაქოს ნამტვრი. გახსოვდეთ, რომ ხანძრის მიზეზის აცილება უფრო ადვილია, ვიდრე მისი ჩაქრობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ახლა კი გვინდა ერთი მოუგვარებელი პრობლემის შესახებ მოგითხროთ. თუმცა ჩვენი ნაამბობი არც პირველია და თუ ასე გაგრძელდა, არც უკანასკნელი იქნება. საქმე იმაში გახლავთ, რომ საკანალიზაციო ჭები, რომლებიც ზანიერის ქუჩაზეა განლაგებული, ყველას თავახდილ და მოუწესრიგებელ მდგომარეობაში იმყოფება. ეს კითხვაზე არაფერზე მეტყველებს თუ არა საქმისადმი გულგრილ და უპასუხისმგებლო დამოკიდებულებაზე. ასე, თვითონ და უბრალო საკითხზე ჩვენი შენიშვნები საჭირო არც უნდა იყოს იმ უბრალო რეალობის გამო, რომ აღნიშნული ქუჩა და ჭები ქალაქის ცენტრშია და ყოველდღიურად თვალში ხდებათ ჩვეულებრივ გამვლელებსაც და მათაც, ვისაც ამ პრობლემის მოგვარება უშუალოდ ევალებათ. თითქმის ანალოგიური მდგომარეობაა შექმნილი მაისის ქუჩაზე. ოღონდ აქ საქმე გვაქვს არა თავაღდილ საკანალიზაციო ჭებთან, არამედ ქუჩის დანგრეულ სავალ ნაწილთან, რომელიც წვიმის დროს მთლიანად იწყორება და თითქმის შეუძლებელ ზღვის მოძრაობას. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი გახდა, მაისის ქუჩის მცხოვრებნი დაბნეულები არიან, აღარ იციან ვის მიმართონ. მდგომარეობის გამოსასწორებლად კი მზად არიან გაიღონ საჭირო თანხები. მართლაც და ვიდრე ამინდი გაჭირვეულდება და შემოდგომის გაუთავებელი წინები თავს დაგვატყდება, იქნებ მანამ შესაბამისმა სამსახურებმა გაითავისონ მაისისა და ზანიერის ქუჩის მცხოვრებთა თავსატეხი. თუმცა ეს არამხოლოდ მათი პრობლემაა. საბოლოოდ ხომ ჩვენი ქალაქი და ჩვენ ზიანდება. გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, საინფორმაციო გამოშვება დრო განაგრძობს თქვენთვის მუშაობას ახალ-ახალი ინფორმაციებით. დღეს 19 აგვისტოა. მართლმადიდებელი ეკლესია ამ დღეს აღნიშნავს ერთ-ერთ ულამაზეს ქრისტიანულ დღესასწაულს ფერიცვალებას. ყველა ქრისტიანს გისურვებთ, რომ ამ დღეს ფერიცვალებას თქვენი ფერიცვალება სიკეთისაკენ და სიყვარულისაკენ ყოფილიყოს მიმართული. ახლა კი ჩვენი კორესპონდენტის ია ტალახაძის სიუჟეტი. იესო ქრისტეს ფერიცვალება მისი ამქვეყნიური ცხოვრების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. ამიტომ ეკლესიამ იგი უდიდეს დღესასწაულად შერაცხა. ფერიცვალების დღეს უფალმა წაიყვანა თავისი სამი მოსწავლე, პეტრე, იაკობი და იოანე თაბორის მთაზე და მათ წინაშე ფერი იცვალა. მისი სახე გაბრწყინდა და სამოსელი ელვარე გახდა. თაბორის მთაზე უფალს გამოეცხადა ორი წინასწარმეტყველი, მოსე და ელია, რომლებიც ღვთაებრივი ნათელით იყვნენ მოსილნი. ისინი საუბრობდნენ იესოს წამებასა და სიკვდილზე, რომელიც მას მოელოდა. განშორებისას ბრწყინვალე ღრუბელმა გაანათა ისინი. ზეციდან მოეს მათ ხმა: ეს არის ზე ჩემი საყვარელი, მას უსმინეთ. ამ დღეს მოხდა მოციქულთა თვალისახელა, ფერიცვალება, და მათ იხილეს დიდება უფლისა. ამ დღეს გამოფრწყინდა ქრისტეს ნათელი. ქრისტიანული თვალსაზრისით ცხოვრება ბრძოლა, მუდმივი სწრაფაა სიკეთისა და სიწმინდისაკენ. ბოროტებისა და ბიწერებისაგან უნდა განვიწმინდოთ, ანუ ფერი უნდა ვიცვალოთ, რათა ჩვენ შევძლოთ ქრისტეს მარადიული დიდების ხილვა. ისტორიულ გალილეაში თაბორის მთაზე საუკუნეების მანძილზე ხდება სასწაული უფლის ფერიცვალების დღეს. მართლმადიდებლური იულიანური კალენდრით 19 აგვისტოს სრულიად მოწმენდილ ცაზეც კი ყოველთვის გამოჩნდება ხოლმე ღრუბელი და მთელი დღესასწაულის განმავლობაში თავსად დგას მთაზე. რითაც მოწყალე ღმერთის ცხადად უდასტურებს მსოფლიოს, რომ ერთადერთი ჭეშმარიტის არწმუნება მართლმადიდებელი ქრისტიანობაა. მოისმინეთ შიდა ქართლის ენერგოზედამხედველობის ადმინისტრაციის ერთი განცხადება. საქართველოს სათბობ ენერგეტიკის სამინისტროს შიდა ქართლის ენერგოზედამხედველობის სამმართველო აფთხილებს ხაშურის რაიონის იმ წარმოება დაწესებულებებს და კერძო ფირმებს, რომლებსაც თეობით არ აქვს გადახდილი დახარჯული ელექტროენერგიის ღირებულება, რომ მიმდინარე წლის 1 სექტემბრამდე დაფარონ დავალიანება. წინააღმდეგ შემთხვევაში 1 სექტემბრიდან შეუწყდებათ ელექტროენერგიის მიწოდება და მათი საქმე გადაეცემა სასამართლოს.
ჩვენს შემდეგ სიუჟეტში სამართალდამცავი ორგანოების მიერ გაწეული მუშაობის შესახებ მოგვითხრობთ. Დღეს ხაშურის შინაგან საქმეთა რაი განყოფილების ხელმძღვანელობით ნარკომანიის და ნარკობიზნესის წინააღმდეგ მებრძოლი ჯგუფის ინსპექტორების და უბნის ინსპექტორების მიერ ჩატარებული ერთობლივი ღონისძიების შედეგად სოფლებში ოსიაურსა და ხცირში საკმაოდ სოლიდურ ფართობზე განადგურებული იქნა დიდი რაოდენობით ველური ჯიშის კანაპი. უნდა აღინიშნოთ, რომ ეს მავნეთვისებების მცენარე პარაზიტია და თავისთავად აღმოცენდება. ამიტომაც მასთან ბრძოლა განუწყვეტლივ, თითქმის ყოველ წელიწადს უწევს შესაბამისი სამსახურის თანამშრომლებს. თუმცა ნარკომანიასთან საბრძოლველად მხოლოდ მათი ძალისხმევა არ არის საკმარისი. ოსიაურსა და ხცირში გადარებული ღონისძიებების თაობაზე სტუდიაში მოვიწვიეთ და კომენტარი ვთხოვეთ ნარკომანიისა და ნარკობიზნესის წინააღმდეგ მებრძოლი ჯგუფის ინსპექტორს ალიკა ფრიკიძეს. მეცნიერ გატარებული პირველი არ არის ამ მსგავსი ღონისძიების გატარება თითქმის ყოველწლიურად იხდება და დღეს ვინ მოგეხმარათ ამ საქმეში? ჩვენ დავსახეთ ღონისძიება უმის ინსპექტორებთან ერთად გაგონადგურებინა ველურ ჯიშის კანაფი, რომელიც თითქმის ხაშურის რაიონის მრავალ სოფელში არის ამოსული. დღეს ჩემთან ერთად იყვნენ ხცისისა და ოსიაურის უმის ინსპექტორები. აგრეთვე ჩვენ როდესაც მივედით სოფელ ოსიაურში, გამგებელი ბატონი რამაზ ახალკაცი ვერძე დაგვიდგა მოსახლეობა და მათთან ერთად მათი აქტიური დახმარებით ჩვენ ოსიაურში გავანადგურეთ ველურ ჯიშის კანაფი. დაახლოებით 9 ჰექტარზე 730-740 ძირამდე. რამდენადაც ვიცით, სოფელი ოსიაურიდან შემდეგ ხცირში გადაინაცვლეს და აქ როგორი მდგომარეობა დაგვხვდათ? Ну, აქაც სოფლის გამგებელი გოჩამ სხალაძე, აგრეთვე მინდა აღვნიშნო ხალების გამგებელი იყო ლომიძე აზორი. მათ დახმარებით გავანადგურეთ 1 ჰექტარამდე 1700-1800 ძირი ველურჯის კანაფი. ესე იგი, თქვენ საქმეში ყველაზე მეტ მხარდაჭერას მოსახლეობაში და სოფლის გამგებელში ხედავთ. და სამომავლოდ ეს ღონისძიებები ალბათ სისტემატურ ხასიათს მიიღებს. სისტემატური ხასიათი ადრეს ჰქონდა, ყოველწლიურად ნადგურდებოდა ველურჯისა თვითონ ამოდის. რამდენ საუნა ვებრძოლოთ, მაინც ამოვა. მაგრამ მე მინდა აღნიშნო, უფრო მეტი მხარდაჭერა მოსახლეობისგან, თვითონ გამგებლისგან, იმიტომ წრომში ძალიან შეიძლება ითქვას ბევრი ამოსული ეს ველურჯის კანაფი. და მარტო ჩვენი ძალებით სამი საშტატო ერთეული თავად დაკომპლექტებული ნარკომანიის ჯგუფი მგონი ვერ გავწევით აქ მოსახლეობისგან და მე მინდა ვთხოვ გამგებელს ბატონ კოჩას და რომის ღცისის მიწობის მოსახლეობას გვერდზე დაგვიდნონ და დაგვეხმარონ რათა გავანადგუროთ ველურ ჯიშის კანაფი. ვინაიდან ეს კარგად მოიხსენებათ, ძირითადად მოზარდები ხმარობენ და მე მინდა ეს მომავალი, ჩვენი მომავალი, კარგი მომავალი გვყავდეს, ჯანმრთელი მომავალი გვყავდეს. ამიტომ მინდა თხოვნით მიმართო მოსახლეობას, რომ გვერდზე დაგვიდნონ და დაგვეხმარონ განადგურებაში. მართლაც და ვინ უნდა იზრუნოს ჩვენი მომავალი თაობის ფიზიკურ სიჯანსაღეზე, თუ არა ისევ ჩვენ,
სოფლის მოსახლეობამ ალბათ უკეთუნდი, სადა როგორ იზრდება ველური ჯიშის კანაფი. ამიტომაც სწორედ მათ ზრუნვასა და აქტიურობაზეო დამოკიდებული ამ მცენარესთან ბრძოლა და მისი აღმოფხვრა. სხვა რომ არაფერი, დაკავებული ნაკვეთები ხომ შესაძლებელია სამაგიეროდ სასოფლო სამეურნეო კულტურების გასაშენებლად იქნას გამოყენებული. ასე რომ, მეტი სიფხიზლე გმართებს ამ საკითხში. ნარკომანისტა და ნარკობიზნესის წინააღმდეგ მებრძოლი სამსახურის მუშაკები კი მუდამ მზად არიან თანადგომა და პრაქტიკული მხარდაჭერა გამოიჩინონ. რომელსაც უძღვება ჩვენი სპორტული კომენტატორი ბადრი შერაზადიშვილი. მე კი გემშვიდობებით კეთილის ურვილებით კარგად დამდებოდეთ. გამარჯობა. დღეს სპორტული რედაქციაში სტუმრად გვესტუმრა ჯემალ მარგველაშვილი, რომელიც გახლავთ სპორტის ოსტატი კიკბოქსინგში. იგი არის მრავალი ტურნირებისა და რესპუბლიკური თუ საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული. მე წინასწარ მინდა მოგახსენოთ, რომ იანვარში, 99 წლის იანვარში ბრაზილიაში დაგეგმილია სოფლიო ჩემპიონატი, უნდა ჩატარდეს სოფლიო ჩემპიონატი, რომელზეც მონაწილეობას მიიღებს აგრეთვე ჩვენი ქვეყნის სპორტსმენები. და როგორც ვიცი, ჯემალ ერთ-ერთი კანდიდატი შენახარ ნაკრებში მოხვედრისა. და გარკვეულწილად ჩემი მოგზანება სტუდიაში გამოწეული იყო აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებულ პრობლემებთან და საინტერესოა რა პრობლემებია კერძოდ ეს. თვითონ რო გაგვაც, კი, 99 იანვარში ტარდება ბრაზილიაში მსოფლიო ჩემპიონატი კიკბოქსინგში. ეხლა ამჟამად გავემარჯვე ევრაზიის ჩემპიონატზე და მიწვევა მაქვს მსოფლიოზე ბრაზილიაში. და საჭირო არის, საჭირო თანხა $1,500 ფარგლებში. და ეს თანხა საჭიროებს, რომ გავემგზავრო ბრაზილიაში. Да, есть проблема, что тахис финансовая проблема. Да საჭიროა, რომ გამოინახოს ადამიანები, ვინმე დაინტერესებული პირი, რომელიც სპონსორობას გაგიწევს და დააფინანსებს შენს გამგზავრებას. საინტერესოა შენი შედეგი, აი როგორი იქნება შენი შედეგი ბრაზილიაში, მონაცემებით, აი დღესდღეობით, არსებული. შენი ბრაზილიისა ევროპის ჩემპიონატზე ფინალში შეხვდა 95 წლის მსოფლიოს ჩემპიონი და 96 წლის ვიცე-ჩემპიონი მსოფლიოსი აზერბაიჯანელი, რომელსაც მე 3 რაუნდი ვიჩქუბებ და მე-3 რაუნდში ნოკაუტით მოვიდი. და არის შანსი, არის 10%-დან 90% მაინც არის შანსი ჩემი გამარჯვების. აი თითქმის ყველა საათს ძალიან ბევრი წინადადება მქონდა. აი სხვა ქვეყნებიდანაც რომ გასულიყავი, მაგალითად რუსეთის სახელით, თურქეთის სახელით, მაგრამ მე თვითონ ქართული ვარ და მინდა რომ საქართველოს სახელი გავიტანო და ქართულის სახელით გავიდე და ისე ვიშქუნო მსოფლიო ჩემპიონატზე. და ეს ისე საინტერესოა, როდესაც მოწვევები გააკეთეს თურქეთის მხარემ და რუსეთის მხარემ, ისინი ალბათ აფინანსებდნენ კიდევაც შენს გამგზავრებას. კი, თავისთავად ყველანაირი ყველა მხრიდან დააფინანსდებოდი. გამარჯვების შედეგად შემთხვევაში თვითონ საპრიზო ფონდიც იქნება აი ამ მსოფლიო ჩემპიონატზე და თვითონ ეს ქვეყანაც გადამიხდის თანხას თავისთავად. Ну, ეხლა საინტერესოა თუ დაინტერესებული პირი გამოჩნდა, ვისაც სურვილი გაუჩნდება სპონსორობის და ჩემი ტურნირზე გამგზავრების და საინტერესოა იმ თანხის ბლედი, როცა სპონსორი თანხას დებს გარკვეულ საქმიანობაში, ეს ერთ-ერთი სპორტული ბიზნესია, როდესაც სპონსორობას უწევ რომელიმე სპორტსმენს და საინტერესოა ამ თანხის ბედი შემდგომ, შენი გამარჯვების შემთხვევაში, როგორ განაცხადია? ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ეს თანხა რაც დაიხარჯება ჩემ გამგზავრებაში და საერთოდ აი საპრიზო ფონდი რა თქმა უნდა მოგება, იქიდან აუნაზღაურდება სპონსორს და მოგებული თანხა რაც დარჩება, იქიდან 40% თვითონ სპონსორს რჩება. 40% იმის გარდა აი გამგზავრების კარგი ჯემალ, ეხლა საინტერესოა შენი წლოვანებიდან გამომდინარე 18 წლის დანდები და ამოდენა მიღწევები სპორტში ძალიან იშვიათია და საინტერესოა როგორ დაიწყე ამ სპორტში ვარჯიში, ვინ იყო შენი პირველი მასწავლებლები და რა გზა გაიარე საქართველოს ეროვნულ ნაკრებად? აქ ვარჯიში დავიწყე ხალხაშუში, თვითონ ახაურებდი
პირველი ჩემი მასწავლებელი იყო თათულა ცაბიძე. იგი მოვარჩიოდა ბუქში, 3 წელიწად მოვარჩიო მან ბუქში. და მე ჩავედი თბილისში სასწავლებლად, აი სკოლა დაამთავრა და სასწავლებლად ჩავედი თბილისში და მე გამოიძებნა ერთ-ერთი კაცი, რომელიც გავიცანე მე და გამახარა რომ შემეძლო აი სპორტში მიმეხტია რამისთვის და აი ესეც იყო თბილისის ცირკის დირექტორის მოადგილე დათო გომართელი. Და მამა მიყოლა კიდოსენგის საქართველოს ნაკრებში და მე უნდა ჩამეტარებინა 3 ბრძოლა, 3-დან 2 მაინც უნდა მომეგო რომ ნაკრებში მოხვედრილიყავი და ამ 3 ბრძოლა 3 მოიგე და ნაკრებში ჩამოიწეს. აი ესეთი ხავი არის და საინტერესოა ეხლა დღესდღეობით კანდიდატი რამდენია მსოფლიო ჩემპიონატზე გამგზავრებისა და როგორი შანსებია შემი ეხლა ალბათ მოწინააღმდეგეც გეყოლება თვითონ საქართველოში რომელიც ცდილობს ალბათ თვითონაც რო გამგზავროს საქართველოში პირადად ჩემი მოწინააღმდეგე არავინ არის ჩემს თომაში საქართველოს საერთოდ კაცშის არ მოუგია 18-ზე მეტი არავის არ გაუძლია საქართველოს ჩემთან ბოლოში და ისე მიწეული ვარ 7 სპორტსმენი სხვადასხვა წონის კატეგორიაში მე ვარ აბსოლუტურ წონის კატეგორიაში ვარ 91 კილოზე და მიწეული ვარ 7 კაცი საქართველოდან მსოფლიო ჩემპიონატზე და ვისაც თავისთავად ყველას თავისი სპონსორი აქვს სპორტსმენს და სპონსორდება თავად ჩემპიონატზე გამარჯობა. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დრო. ჩვენი ტელევიზიითა და პრესით არაერთხელ გაშუქებულა საქართველოს პარლამენტის წევრის ხაშურის ბიუროს საქმიანობა, როგორც საკუთარი, ასევე პარლამენტის წევრის ბიუროს თავმჯდომარის მოწოდებული ინფორმაციები. დღეს ჩვენ შევხვდით პარლამენტის ბიუროს თანაშემწეს ბატონ კახაგოცირიძეს და ბიუროს მთავარ სპეციალისტ ქალბატონ რუსუდან ლოგიძეს. ბატონო კახა, ჩვენ სამომრჩევლებთან ერთად გვინდა შეგვახსენოთ, თუ რამდენი ხანია ფუნქციონირებს პარლამენტის წევრის ბიურო. მოგახსენებთ, პარლამენტის წევრის ბიურო ფუნქციონირებს 1995 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, იყო ნოემბრის თვეში. როგორი პირობებია შექმნილი ბიუროში პარლამენტის წევრის მუშაობის? ნორმალური სხვებისგან არ გამოირჩევით არაფრით. ენობას ეწევა პარლამენტის წევრი, წევრის ბიურო, რა ამოცანები და რა მიზნები გააჩნია? მუშაობა საფუძვლად უდევს პარლამენტის წევრის ამომრჩევლებთან ურთიერთობის ხედის შეწყობა. პარლამენტი რაც გამოიხატება მოქალაქეთა მიღებასა და ამომრჩევლებთან შეხვედრის ორგანიზაციის გაწევაში. ბიურო იხილავს პარლამენტის წევრის სახელზე შემოსულ კორესპონდენციებს, მოქალაქეთა განცხადებებს, საჩივრებს, რომლის შემდგომ რეგულარულად აწვდის პარლამენტის წევრს ამ განცხადებებს, საჩივრებს, ამ დოკუმენტაციას. ამ ჩვენ შემთხვევაში ბატონ მიხეილს ვაწვდით განცხადებებს, საჩივრებს, შესაბამის დოკუმენტაციას. ბატონ მიხეილი იხილავს ამ დოკუმენტებს და მითითებების შემდგომ ჩვენ ვახორციელებთ შესაბამის ღონისძიებებს სხვადასხვა სამსახურებთან ამომრჩევლების პრობლემების გადასაჭრევად, გასარკვევად და დასარეგულირებად. ბიუროს ამოცანა საარჩევნო ოლქში პარლამენტის წევრის საქმიანობის უზრუნველყოფა, საერთო სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელების, მოქალაქეთა უფლებათა დაცვის, რეგიონალური პრობლემების დამუშავების საქმეში მისთვის დახმარების გაწევა. რაც შეეხება მიზანს, ჩვენი მიზანია სახელმწიფოსა და ხალხის ინტერესების სამსახური. რა დამოკიდებულებები არსებობს მმართველობის ადგილობრივ ორგანოებსა და პარლამენტის წევრის ბიუროს შორის? პარლამენტის წევრის ბიურო ხელს უწყობს პარლამენტის წევრს მმართველობის ადგილობრივი ორგანოებთან ურთიერთობის კოორდინაციაში. გამოითხოვს რა საჭირო მონაცემებს და იღებს ინფორმაციას მმართველობის ადგილობრივ ორგანოებში წამოჭრილ თერმიკ პრობლემებზე. ეს რაც შეეხება ურთიერთობას და დამოკიდებულება საქმიანი გვაქვს და კოლეგიალური, ვთქვით, დელიკატური ფორმა გამოსდევს. ბატონო კახა, ჩვენთვის და ჩვენი რაიონის მოსახლეობისათვის ცნობილია პარლამენტის წევრის ბატონ მიხეილოსაძის ღვაწლი ჩვენი რაიონის
ამომრჩეველთა ისეთი რთული საკითხების გადაწყვეტაში, როგორებიცაა აღდგენა და ყოფში მოყვანა ხცისის სარწყავი არხისა, ალის მოსახლეობისათვის სატელევიზიო ანძის დამონტაჟება და სხვა რთული პრობლემური საკითხები. როგორ ართმევს თავს ბატონი მიხეილი ყოველივე ამას ამ რთულ და დუხჭირ ყოფაში? უახსენებს ალბათ უპირველეს ყოვლისა თავისი ავტორიტეტით, თავისი შესაძლებლობებით, მაგრამ ხცისის საკითხთან დამოკიდებულებაში იყო მოსახლეობის დიდი ნაწილი, მთელი სოფელის, ასე რომ ვთქვათ, მოთხოვნა ამ სარწყავი არხის აღდგენასთან დაკავშირებით. გთხოვეს მოსახლეობის ნაწილმა, თავისთავად ბატონმა მიხეილმა უყურადღებოდ არ დატოვა, როგორც ყოველთვის ხაზგასმით მინდა აღნიშნო მისი ყურადღება. შესაბამის სამსახურებს თხოვა, კერძოდ სოფლის მეურნეობის მინისტრს ბატონ პაკურგულუას, და დიდი შემადგენლობით ჩამოვიდე და მაგის საკითხი ევროკავშირიდან იყვნენ წარმომადგენლები და მაგის საკითხი, ესე იგი, გადაწყდა და ალბათ სოფლის მოსახლეობაც კმაყოფილია და გაცნობია ჩვენთვის შედეგი. აგრეთვე იყო ალის მოსახლეობის თხოვნაც ტელიანძესთან დაკავშირებით და ისევ ბატონმა მიხეილმა, ბატონ ფრიდონ ინჯიას დახმარებით, შეხარშეწყობით ჩამოვიდნენ. ძალიან გულთბილი შეხვედრა იყო მოსახლეობასთან, იყო სხვადასხვა საჭირბოროტო საკითხებზე საუბარი, ბევრი საკითხი, ინდივიდუალური საკითხიც მოგვარდა და აღდგა, როგორც მოგვიხსენება დღეს, ცოტა შეფერხება, მაგრამ მაგის გამოსწორდება. კერძოდ ეს საკითხის გადაჭრა, რადებები შემოდის ჩვენთან, უამრავი მოსახლეობა ითხოვს უამრავ სხვადასხვა საჭირბოროტო საკითხებს და შეძლების დაგვარად ჩვენ ვმუშაობთ, რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ვიყენებთ ჩვენ ძალას, რაც შეგვიძლია დაგვარად ვთილოთ. ვიდრე ბოლო შეკითხვას დავსვამდე, მაინტერესებს პარლამენტის წევრის, ბიუროს წევრის წარმომადგენლები თუ არიან რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრები? მოგახსენებთ, პირადად მე არ გახლავართ და არც ერთი ჩვენი თანამშრომელი არცერთი პოლიტიკური პარტიის წევრი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უარყოფითი დამოკიდებული ვიყო სხვა პარტიებთან პირიქით. ახლო ურთიერთობა ვიყო თანამშრომლური ურთიერთობა ყველასთან, განსაკუთრებით მოქალაქეთა კავშირის თავმჯდომარე, მოქალაქეთა კავშირის პარტია ჩვენ ამა თუ იმ საკითხების გადაწყვეტაში ძალიან გვერდში გვიდგას, გვეხმარება ბევრ საკითხების გადაწყვეტაში და სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელებს მინდა მე მადლობა მოუხადო თანადგომისთვის, მე მეშინია რომელიმე არ გამომჩის და საერთოდ და ზოგადად კი ჩამონათვალს ვერ გავაკეთებს და მინდა მადლობა მოუხადო ყველას იმ საჭირბოროტო საკითხების გადაწყვეტაში, ვინც გვერდზე დაუდგა იმ მოსახლეობას რა. დაბოლოს ბატონ მიხეილს, ჩვენს პარლამენტარს, ხომ არ აქვს დაგეგმილი უახლოეს მომავალში ხაშურის მოსახლეობასთან ფართო შეხვედრა? ბატონ მიხეილს ყოველთვის აქვს სურვილის და ყოველთვის მზად არის მოსახლეობის ნებისმიერ. ბატონმა კახამ პასუხში აღნიშნა, რომ შეხვედრაზე მიხეილოსაძე, გარდა იმისა, რომ გახლავს მაჟორიტარი დეპუტატი ხაშურიდან, აგრეთვე ხელმძღვანელობს პარლამენტის საგამოძიებო კომისიას, რომელიც წყვეტს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე გლობალურ პრობლემებს. მიუხედავად ამისა, ბატონი მიხეილი ნებისმიერ დროს მზადაა შეხვდეს თავის ამომრჩევლებს. რაიონის მოსახლეობის საყურადღებოდ უნდა აღინიშნოს, რომ შეხვედრის სურვილი უნდა გამოთქვას თვითონ მოსახლეობამ, მოქალაქეთა გარკვეულმა ჯგუფმა, წარმოება დაწესებულებების კოლექტივებმა. პარლამენტის წევრის ბიურო ორგანიზაციას გაუწევს და ათანხმებს პარლამენტართან შეხვედრის დროს და აწვდის პარლამენტარს დასმულ პრობლემებს, რათა შეხვედრისას პარლამენტარმა შეძლოს პრობლემის შესაბამისი სამსახურების ხელმძღვანელებთან კონსულტაცია და საჭიროების შემთხვევაში მათი წამოყვანა შეხვედრაზე პრობლემის დასაძლევად. ჩვენი მომდევნო სიუჟეტი მედიცინის სფეროს ცხოვრებას ასახავს. ახალმა სამედიცინო რეფორმამ დიდ წინააღმდეგობაში ჩააყენა ექიმით და ავადმყოფით. ალბათ ეს პერიოდი საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ დაგვენახა პრაქტიკული შედეგები, რომელიც გადაუჭარბებლად შეიძლება კატასტროფულად ჩაითვალოს. რეფორმამ სახელმწიფოს კვალიფიციურ სამედიცინო მომსახურებას ისეთი ფასები დაადო, რომლის გადახდა ჩვეულებრივ მოკვდას არ შეუძლია,
თუმცა ეს თანხები არც საავადმყოფოს აღორძინებას ხმარდება და არც ექიმების ხელფასს. ამიტომ ჯანდაცვის რეფორმის უკმაყოფილო თუინმე ესენი ექიმებიც არიან. დღეს ბევრი სამედიცინო დაწესებულება დაშლის პირასაა. ზოგი კი ოპტიმისტურადაა განწყობილი და შეძლების დაგვარად ფეხს უწყობს თანამედროვეობას. სწორედ ეს სულისკვეთება, საკუთარი ძალების რწმენა ეგრძნობა რკინიგზის საავადმყოფოს თერაპიულ განყოფილებაში, რომელსაც სათავეში უდგას ექიმი ზეინაბ ხმიადაშვილი. განყოფილებამ სრულად შეინარჩუნა მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ახლა ხან კი ძირეულად შეიცვალა მისი ინტერიერი. მოღვაწეობას და როგორ ახერხებთ ამას დღევანდელი პრობლემების ფონზე? როგორც ეხლა მოგახსენეთ, უკვე არავის იმედი არ მაქვს მარტო ჩვენი თავი. ჩემი განყოფილების თანამშრომლების ადრეც გითხარით, რომ არაჩვეულებრივად, ესეთ კოლექტივი არაჩვეულებრივად მონდომებული და ძალიან კარგი, ყველა საქმეში რომ გვერდით მიდგანან, და რა თქმა უნდა ჩვენი ადმინისტრაციის და ჩვენი მთავარი ექიმის. იგი არავითარ წამოწყებაზე, არავითარ კარგ საქმეზე, უკვე ჩვენ დამოუკიდებლად ვაზროვნებთ და დამოუკიდებლად ვცდილობთ, რომ როიწყვიან თანამედროვეობას თვალი გაუსწოროთ და ვიაზროვნოთ ისე, როგორ თანამედროვე მსოფლიო აზროვნებს. უკვე ჩვენ წეღანაც თქვი, არავის იმედი არ გვაქვს. ვცდილობთ, რომ ჩვენ თვითონ დავდგეთ ხალხის სამსახურში ისე, რომ ადამიანებს შეუმსუბუქოთ. ჯანმრთელობის საქმე ყველა პროგრამაში მონაწილეობთ, ჩვენ მუნიციპალურ პროგრამაში, უწევთა პროგრამაში, შიდა სტანდარტებს ვახორციელებთ და ჩვენც არ მოსული ავადმყოფი, არასდროს უკმაყოფილო არ დასულა ჩვენი განყოფილება. არც პროფესიონალიზმით და ეხლა როგორც ნახეთ თქვენ, მთელი განყოფილება წყიდავს, ამასაც ჩვენ მივახციეთ და სანიტარულ თვალსაზრისით უკვე უმაღლესად გამოვიყურებთ, ისე რომ ჩვენ უკვე შეგვიძლია ვიამაყოთ ჩვენი განყოფილება. როგორ მოახერხეთ ყოველივე ეს, რომ განყოფილება ძირიანად შეიცვალა, გაუკეთდა რემონტი და დღეს საუკეთესო განყოფილება შეიძლება ჩაითვალოს რაიონში? აი, პირადი კონტაქტებით, ავადმყოფების და მისი პატრონების კეთილდამოკიდებულებით და ჩვენი მონდომებით ძირითადად. განყოფილებას უნდოდა ასე, რომ კარგად ყოფილიყო ჩვენი განყოფილება, მოვინდომეთ და გავაკეთეთ. მომავალში რა გეგმები გაქვს? მომავალში გეგმები გვაქვს ასეთი, რომ კვების ბლოკი უნდა გავაკეთოთ, რომ ავადმყოფები დაკმაყოფილებულები იყვნენ საკვებით. აქვე განყოფილებაში იყოს კვების ბლოკი, ავადმყოფს აღარ დაჭირდეს სახლის და საჭმელის მოტანა და მედიკამენტებით მომარაგებას ვაპირებთ. და პერსპექტივაში გვაქვს, რომ სანიტარული ნაწილი მთლიანად უნდა შევცვალოთ და უნდა კიდე უკეთესად მოემსახუროთ ადამიანებს და ავტონომიური გათბობის სისტემას ვაპირებთ. კიდე ეს ჩემი განსახორციელებელი გეგმა და ამასაც აუცილებლად გავაკეთეთ, რომ ჩვენ ზამთარში ვიყოთ თბილად, როგორც თანამშრომლები, ასევე ავადმყოფები. და რაც შეეხება ერთ-ერთ მთავარ პრობლემას, ავადმყოფები თუ ყავთ? ავადმყოფები ყავს, რა თქმა უნდა ბევრი არა, მაგრამ მაინც ყავს ავადმყოფები და მომავალში კიდევ უფრო მეტ სიკეთეს ველოდებით, იმიტომ რომ ხალხი რო შეხედავს, რომ ჩვენ ასე კარგად ვართ, სურვილი გაუჩნდებათ უკვე, რომ ჩვენთან მოვიდნენ და იბრუნდნენ. დრო აქ დახვდებათ, აი, როიწყვიან შიდაურული ატმოსფერო, ძალიან თბილი, მაღალ პროფესიონალური და ძალიან ადამიანური. ვები ტარდება ფიზიოთერაპიის კაბინეტში. ირინა, ძალიან მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ჩვენი ტელევიზია ყოველთვის ჩვენ გვერდით არის, რაღაცადომ ხალხმა ზურგი შეაქცია ჯანმრთელობას და საავადმყოფოში მოსვლას და მადლობა მინდა თქვენ კოლექტივს მომთხრა რომ გვაქცევთ ყურადღებას და პოპულარიზაციას ვიძებთ მოსახლეობაში. ახლა კი რაც შეეხება ფიზიოთერაპიას. ფიზიოთერაპია ეს თვითონ არის ისეთი საგანი და მეცნიერება, რომელიც ფიზიკური მეთოდებით ახდენს მკურნალობას ამა თუ იმ დაავადებაზე. ჩვენი ფიზიოთერაპიული კაბინეტი უკვე საკმაოდ დიდი ხანია ფუნქციონირებს, მაგრამ ამ სიდუხჭირის გამო, ეს 4-5 წელიწადია, უშუქობის გამო არ ქონდა საშუალება ეს პროცედურები ჩაგვეტარებინა. ამჟამად უკვე მუდმივი ელექტროენერგია გვაქვს
და მინდა მოსახლეობასაც მიმართო, თუ კი მათთვის ეს საჭირო პროცედურა იქნება, მოგმართონ და აქ ნამდვილად დახდება ძალიან თბილი გარემო, მაღალ კვალიფიციური დამოკიდებულება პროცედურისადმი და ყველას ექიმებს, მოსახლეობას მინდა ვთხოვო, რომ გამოგზავნონ ჩვენთან, ვინაიდან დღევანდელ დღეს რეაბილიტაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. თვითონ ფიზიოთერაპიულ კაბინეტში გვაქვს ამპლი პულსი, აი რაღაც შესანიშნავად გამოიყენება რადიკულიტების მკურნალობაში, ასევე სხვადასხვა პროცედურების დროს გვაქვს გალვანიზაცია, გვაქვს პარადონტოტებისთვის, პარადონტოზებისთვის შესანიშნავი აპარატი, გალვანიზაცია ხორციელდება, პედაპირდება ღრძილებზე, მაგათაც მტკივნეული რომ არ იყოს C-ვიტამინი იქნება ლიდოკაინი თუ რაც, პედაპირ ღრძილზე იდება ეს საფენი და უმტკივნეულოდ ხდება მიტამლის შეყვანა. და საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს და რითია უკეთესი, უმტკივნეულო პროცედურებია. აი ახლა ამაგათა ჩვენი ავადმყოფი ქალბატონი ლალი უკეთებს ელექტროფორეს, ავადმყოფს აქ შაქრიანი დიაბეტი და კეთდება ელექტროფორეზი პროზერინით. გარდა ამისა ჩვენ ახლა კეთებს თერაპიულ განყოფილებას უმაღლესი კატეგორიის ექიმები და მედპერსონალი ემსახურება. როგორც დარწმუნდით, გააჩნია თანამედროვე აპარატურა. განყოფილება და მთლიანად საავადმყოფო ჩაბმულია ჯანდაცვის სახელმწიფო და მუნიციპალურ ყველა პროგრამაში. პრობლემებით, რაც დაწესებულებას გააჩნია, ალბათ თანდათან დაძლეული იქნება ისევ პირადი ინიციატივით. ვინც გადარჩენა შეძლებს, ის კონკურენციასაც გაუძლებს. ექიმები დიდი მედებს ამყარებენ საქართველოს რკინიგზის დეპარტამენტზე და ხაშურის ტერიტორიულ ფილიალზე, რომელიც მომძლავრდა და ხშირად კისრულობს რკინიგზელთა მკურნალობის ხარჯებს. ეს კიდევ ერთი შანსია საავადმყოფოს გაძლიერებისათვის. ასე რომ, მართალია რეალობა მკაცრია, სამედიცინო ობიექტები ცდილობენ საკუთარი თავი მოძებნონ და გზა გაიკვიან. გვაქვს აგრეთვე ультрамагали სიხშირით მკურნალობა, ხალხში გავრცელებული უვეჩე თერაპია, გვაქვს კიდევ ისიც ვოლნაურს ვეძახით, მაღალი და დაბალი სიხშირით. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დრო დღის საინტერესო მოვლენებით. დღეს ხაშურის რაიონის ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი მოვლენა მოხდა. საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით დაინიშნა ახალი გამგებელი. იგი გახლავთ ოთარ ხაჩიძე. რამდენიმე ბიოგრაფიული ცნობა ბატონი ოთარის შესახებ. ოთარ გურამიძე ხაჩიძე დაიბადა სურამში 1956 წელს. დაამთავრა სურამის პირველი საშუალო სკოლა. სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან დაბრუნების შემდეგ ჩააბარა გორის პედაგოგიურ ინსტიტუტში ისტორიის ფაკულტეტზე, რომლის დამთავრების შემდეგ მუშაობდა სხვადასხვა კომკავშირულ თანამდებობებზე. იყო ცხრამუხისა და ქალაქის მეოთხე საშუალო სკოლების დირექტორი. 1993 წლიდან არის ხაშურის რაიონის განათლების განყოფილების გამგე. ამჟამად გამგებელი. არის უცოლშვილო. რაიონის აქტივს, რომელსაც ესწრებოდნენ პრეზიდენტის წუნებული შიდა ქართლის რეგიონში ირაკლი ბოჭორიძე, მისი მოადგილე გივი გაგნიძე, რეგიონის სამხარეო პროკურორი ამირან ნოზაძე, ყოფილი გამგებელი გივი ხვედელიძე, რეგიონის აპარატის სხვა წარმომადგენლები, ბატონმა ირაკლი ბოჭორიძემ წარუდგინა რაიონის ახლა დანიშნული გამგებელი ბატონი ოთარ ხაჩიძე. აღნიშნა მისი ახალგაზრდული ასაკისა და შესაძლებლობების თაობაზე. ისაუბრა აგრეთვე ბატონი გივის 5 წლის დამსახურების შესახებ რაიონის წინაშე. ხოლო რაც შეეხება ყოფილ გამგებელს, იგი რეგიონის რწმუნებულის მოადგილის პოსტზე დაწინაურდა და დღეიდან ახალ თანამდებობაზე განაგრძობს მუშაობას. ულოცავთ ბატონ ოთარსა და ბატონ გივის ახალ თანამდებობებს. ვიმედოვნებთ, რომ მაღალ ხელმძღვანელ პოსტებზე მათი მოსვლა რაიონის საზოგადოებრივ, პოლიტიკურ და ეკონომიკურ-კულტურულ ცხოვრებაში სასიკეთო ცვლილებების საწყისი იქნება. ამ დღეებში შანსის რედაქციამ გაზეთის ერთი ნომერი დაუთმო საქართველოს სოციალისტური პარტიის ლიდერს ვახტანგ ჩეულიშვილს. ნომერში დაიბეჭდა სოციალისტური პარტიის მთავარი კომიტეტის წევრის ავთანდილ სულაბერიძის ვრცელი სტატია. ჩვენი თანამემამულე ბატონი ავთანდილი გახლავთ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის დემოგრაფიისა და სოციოლოგიური კვლევის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე, ეკოლოგიურ მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტი. მას როგორც სოციოლოგს გააჩნია საკუთარი ეკონომიკური კონცეფცია, რომელსაც დაწვრილებით გაზეთი შანსის ფურცლებიდან გაეცნობით. დღეს ბატონი ავთანდილი ჩვენი სტუმარია. ბატონ ავთანდილ, თქვენ თქვენი საკუთარი მოსაზრება ალბათ გადაჩნიათ,
საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური და პოლიტიკური რეფორმების შესახებ. Ну, ეს ორი ურთიერთჩემსვლელი კითხვა არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო პოლიტიკის გარეშე არ არსებობს ეკონომიკური პოლიტიკა და პირიქით ეკონომიკური პოლიტიკა განსაზღვრავს დიდ სახელმწიფო პოლიტიკას. ჩვენი დიდი შეცდომა ის იყო, რომ მოვიდომეთ მთელი გამოტოვებული ეპოქის ერთიანად რაღაც მცირე დროში გავლა და მომზადებელი პროგრამებით შევხვდით ამას. აქ შოკური თერაპია იყო მომზადებული და აქ ჩემს გომი მოქალაქეთა კავშირის მიერ წარმოდგენილი პროგრამა. შემოვიდა სავალუტო ფონდი, რომელსაც ჩვენ პროგრამები წარმოდგინეთ და თავისთავად შემოგთავაზა ის აპრობირებული პროგრამები განვითარებად ქვეყნებში, რომელმაც ფაქტურად ვერც იმუშავა სამხრეთ ამერიკის ქვეყნებზე, აქ საუბარია და სხვა ქვეყნებზე. და ეს ქვეყნები გაკოტრებულები და აკიდებულები დარჩნენ ფაქტიურად მთელი აპრილის მანძილზე. ანალოგიური გველობდება ჩვენ, თუ არ შევცვალეთ ეკონომიკური კურსი. ეკონომიკური პოლიტიკა თუ გვინდა ამოქმედოთ, უწინაესად უნდა განსაზღვროთ ჩვენი ადგილი მსოფლიო ეკონომიკაში. მსოფლიო შრომის საზოგადოებრივი დანაწილება. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ, გამსაზღვროთ, როგორ უნდა ვაწარმოოთ, რა ნედლეულზე უნდა დავეხოთ. შემდეგ უნდა განსაზღვროს ესენგეს ქვეყნებთან, დსთ-ს ქვეყნებთან, ესე იგი ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებთან ჩვენი ურთიერთობა და ადგილი და როლი. ჩვენ რა უნდა მივაწოდოთ, იმათ რა უნდა მოგვაწოდოთ. შემდეგ უნდა განსაზღვროს კავკასიაში ჩვენ რა როლი უნდა ვითამაშოთ. გვაქვს ლიდერის ფუნქცია დაკისრებული ჩრდილოეთ კავკასია, მაგალითად თავაზობთ, რომ ჩვენ ვითამაშოთ ლიდერის ფუნქცია. ასევე აზერბაიჯანის გეუბნება ფაქტიურად ამას. მაგრამ აი ამ თვითს რა უნდა თავისებური გააზრება და თავისებური პოლიტიკის შემუშავება. შემდეგ აქედან გამომდინარე, ამ კავკასიაში და შავიზღვისპირა უზის ქვეყნებში ჩვენი ადგილის და როლის განსაზღვრის შემდეგ, უკვე ქვეყნის შიგნით, აი მაკრო დონეზე თუ მიკრო დონეზე შემუშავოთ ის ეკონომიკური მიმართულებები, რომელმაც უნდა გადაწყდეს ჩვენი პრობლემები. და პირველი ასეთი პრობლემა დღეს არის სიღატაკის დაძლევა. ბევრმა არც იცის, რომ გაერო 95-2005 წლები ათწლიან პერიოდი გამოაცხადა სიღატაკის დაძლევის წლად. ბატონო ავთანდილ, ახლოვდება არჩევნები. ალბათ ჩვენი ტელევიზიითაც მოგიწევთ ხოლმე თქვენ ხშირად გამოსვლა. მაგრამ ახლა გვაინტერესებს, როგორც მეცნიერი, რა მოღვაწეობას ეწევით და რამდენადაც შევიტყვეთ, გაგაჩნიათ საკუთარი კონცეფცია ამ ეკონომიკური სიდუხჭირის დაძლევის. და შევიმუშავეთ ეს გეგმა, რას უნდათ, როგორ და დღეს მე უკვე ვამთავრებ სოციალ-დემოგრაფიულ და საოჯახო პოლიტიკის განვითარების პროგრამას. და ჩემთან ერთად და უპროფესორები ბატონ ლეო ჩიქავ აკადემიკოსთან ერთად მუშაობ ამ საკითხებზე. საქართველოს ეკონომიკურ ფორუმში დამუშავებული მასალების განახლება ხდება და ერთი საინტერესო მომენტია, რომ სიღატაკის დაძლევა ჩვენს იმაში პრიორიტეტად ძის და ესე ძის ოჯახის ეკონომიკის აღორძინებას. ოჯახმა დაკარგა ის სამი ძირითადი ფუნქცია, ეს აღწარმოებით მოსახლეობის გამრავლების, მეორე ეკონომიკური ფუნქცია და საგანმანათლებლო ფუნქცია და ეს სამი ფუნქციის რეაბილიტაცია უნდა მოხდეს, არა ამაშია ძირეულად აქ უნდა მოხდეს ძირეული გარდაქმნა ოჯახის მიმართ სახელმწიფოსგან. ესე იგი სახელმწიფო და ოჯახი დღეს დაპირისპირებულია. ეს კონფლიქტი უნდა აღმოიფხვრას და აღმოიფხვრას ურთიერთ მიმართებით და სახელმწიფო უნდა იყოს მექანიზმი ოჯახის ხელშემწყობად. აი ეს მდგომარეობა იქ რომ გვაქვს სიღატაკის დაძლევის პროგრამა გაკეთებული, ეს ძირითადად სწორედ მცირე ბიზნეს და ოჯახში ბიზნესის შექმნას ემსახურება და რა არის ძირითადად კიდევ აქ არის რომ უნდა ამუშავოთ მექანიზმი კრედიტი, შემოსავალი, გადასახადი, ოჯახის ცალკეული საწარმოა და ამიტომ ოჯახი ჭირდება დაკრედიტება. რომ ხა წარმოიდგინეთ ხაშურის სინამდვილეში დავარიგეთ მიწები და გლეხს ვერ მოუყვანია მოსავალი იმის გამო რომ ვერ ხნავს დროულად, ვერ წამლავს და მოსავალს ვერ იღებს ერთეული პირების ხელში, ფაქტიურად კომბაინი იქნებოდა ტრაქტორი მოქცეული და ამიტომ აი ეს მომენტიც აქ გასათვალისწინებელია. და სხვათაშორის იმასაც მოგახსენებთ რომ ბევრი რაღაც მე ხაშურის სინამდვილეში მოქვს აღებული აი კონცეფცია პროგრამაში და აი საბოლოო სახით აქ არის როგორ გაკეთებულ თეზით მაკრო დონეზე რა უნდა გაკეთდეს საკანონმდებლობაზე და შემდეგ არის მეზო დონე, რასაც გულისხმობ ჩვენ იქ აქვს ახალგაზრდობის განვითარების პროგრამა, ქალთა პროგრამა აქვს, მტოლთა პროგრამა აქვს, შემდეგ აქვს ხანდაზმულთა პროგრამა და პენსიონერები და ინვალიდები ცალკე. შემდეგ მოდის უკვე მიკრო დონე, ესე იგი დაბალ დონეზე დავდოთ, ეს უკვე ოჯახი როგორ უნდა განვითარდეს. ოჯახი შვილიზე უარი რომ თქვა და ქორწინებას უარს ამბობს, ეს არის უკვე სიღატაკის დემოგრაფიული ფაქტორი ოჯახში და აი მათზე უარი შვილზე და ქორწინებაზე
социальный ситуация с гарковой формой. Если мы сейчас раз, что мы сошли бы, а я хочу там целый мой вон, что или вон сюда. Мы гамоклеем, да, да, стурару. Мы уже там есть сами шили гарковой воды тари, да, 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 уже хоть я уже целый раз, что из гада дебули. Да, если как мы с этой рисат, то мы сейчас табали отсаем, мы тебя что не были, я там купил, я там мы сейчас да берегули, мы что не были. Вообще там, так что 20% я сам уже с гада слевули, мы сошли бы. Машина до сейчас 20% да не треба да берега. Да, я раз это видел, вообще, я бы сам отгибал, да, я бы сам президент, я бы сам это интересовал. А мы остальное, как это кидал, сам президент программы, сам раз гулисмус, а я кучись бавшую без программы. Чем ты гулисмус, а я ничего не бавшую без программы, а я сам сигналист бавшую программу, а я сам отгибал, да, я сам отгибал. А вот сам интересовал, сам упрещаться. Районში დასრულდა თავთავიანი კულტურების მოსავლის საღება. Სახელმწიფო სექტორში 1488 ჰექტარზე მიღებულია 24900 ცენტნერი თავთავიანი. ყოველ ჰექტარზე წარმოებულია 11.8 ცენტნერი. ყველაზე საუკეთესო საჰექტარო მოსავალი მოიწიეს ზემო ოციაურმა, აგროსერვისის ხაშურის ფილიალმა და ფლევმა. რაიონის საშუალოზე დაბალი მოსავლიანობა აღინიშნა ცხრამუხი, კდისკაროს, ტეზრის სახელმწიფო მეურნეობებში. Кердо секторში 4818 ჰექტარიდან მოწეულია 79460 ცენტნერი ხორბალი. ყოველ ჰექტარზე საშუალოდ მიღებულია 11.5 ცენტნერი. საზოგადოებრივ სექტორში მიუხედავად იმისა, რომ აღინიშნა ხორბლის მოსავლის დაბალი საშუალო საჰექტარო მოსავლიანობა, არის ფაქტები, როცა ზოგიერთი ღებულობს მაღალ შედეგს 30.35 ცენტნერს და ცოტა მეტსაც. Ეს ყველაფერი იმის შედეგია, რომ ამ მეურნეობებში შესაძლებლობის ფარგლებში იცავენ აგროტექნიკურ ღონისძიებებს. Რაიონის მესამე სექტორი, რომელიც 40-ზე მეტ არასამთავრობო ორგანიზაციას ითვლის, შეიძლება ითქვას, რომ დღითიდღე იზრდება და ძლიერდება. Რაც მთავარია, ამ ორგანიზაციათა უმრავლესობა ისეთ მნიშვნელოვან პრობლემას ეჭიდება და წყვეტს, რომელზეც უწინ მათი მხრიდან ოცნებაც კი არ შეიძლებოდა. Ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაცია გახლავთ მუდმივად განახლებადი ენერგორესურსების გამოყენების საზოგადოებრივი ფონდი, რომლის თავმჯდომარე ჩვენი თანამოქალაქე თამაზ ქიმერიძე გახლავთ. Ამ დღეებში მასთან სტუმრად იმყოფება ამერიკელი სტუმარი ნიკოლას დოჯი. ჩვენ დავინტერესდით ამ ფაქტით და პირველად ბატონ თამაზს ვთხოვეთ სიტყვა. Ну, Тамаз, რამდენადაც ვიცით, თქვენ ევრაზიის ფონდში წარდგენილი ჰქონდათ პროექტი საკმაოდ აქტუალურ და პრობლემურ საკითხზე. Ვის გადაეცა განსახილველად იგი? Проектис, თვითონ ევრაზიის ფონდმა როცა პროექტი განიხილა, პროექტი გაყო ორ სტადიად. Პირველი სტადიის განხილვის შემოწმების მიზნით მათ მიერ ექსპერტი იქნა მოწვეული. Და ექსპერტთა საერთაშორისო კორპუსმა ჩვენთან გამოგზავნა ბატონი ნიკოლას დოჯი, რომელმაც ჩვენი გაწეული მუშაობა რაც გავაკეთეთ ამ საქმეში შეამოწმა და დანარჩენი შეგიძლია თვითონ ბატონ ნიკოლას კითხოთ. Патоно Ник, разрис бзандебит ам проект. Серас могут хоть ткани мушаоби шесахеб. Я ромелит тамазма гаакета. Мне фикрово мес ძალიან ისეთ კარდონეზია შესრულებული და მან უფრო მეტიც გააკეთა, რაც პირველ სტადიას ეკუთვნოდა. Серас შეეხება მეორე სტადიას? The project appears to be quite feasible. სარგებლობის მომტანი და საკმაოდ მომგებიანი და სასარგებლო გამართლებულია. პროექტის შემდგომი ბედი დამოკიდებული იქნება ბატონი ნიკოლასის დასკვნაზე და ევრაზიის გადაწყვეტილებაზე. ვფიქრობ, ბატონი ნიკოლასის დასკვნა საკმაოდ დამაიმედებელია და ალბათ ევრაზიის ფონდი პროექტის მეორე სტადიის გაგრძელებაზე თანახმა წავა. და ეს როდისთვის მოხდება? Я вот так мы сардгенის შემდეგ, если ჩვენ вода გვაქვს 15 ოქტომბრამდე უნდა მოვხდეთ ჩვენი პროექტის წარდგენას და 15 ოქტომბერს მე როგორი გადაწყვეტილი იქნება შემდგომი ბედი. Წარმატებებს გისურვებთ და იმედია რომ ყველაფერი გაწყდება. Ქალბატონო, ოკეი, ჩვენ რამდენადაც ვიცით, თქვენ პროფესიით პედაგოგი ბრძანდებით და ამ ხრივ გიმუშავიათ კიდეც თქვენ სამშობლოში და ჩვენთანაც გააგრძელეთ ეს მოღვაწეობა შიდა ქართლის ოფისში ატარებდით გაკვეთილებს მეცადინეობას საიდან დაგებადათ ამის სურვილი? On the form that they sent me, they asked, you know, what I would like to do, and I mentioned that I could. Როცა მე მოვიდოდი აქ მათ მთხოვ მკითხეს იმის შესახებ თუ რის გაკეთებას ვაპირებდი, როცა მოვიდოდი საქართველოში აქ. Anyway, so I appreciate the opportunity to do it.
I've taught small children reading for a number of years, and then before that it was home economics. მე ძალიან შეიძლება დააფასე ზედათ არ დააფასე ეს აზრი რომ როცა მეუთხარი რომ აი მე გავაკეთებდი ამას ჩავატარებდი ინგლისურის გავკეთილებს and basically the way you learn English is through reading so all my years of training in reading რასაც პირველი საფუძვლიანად ინგლისურის შესწავლა ძალიან ხანგრძლივ პერიოდს მოითხოვს ეს ყველა მიცის so it helped a lot in class plus I had such interesting students they very kind მაგრამ მაინც ის რასაც მე ვაკეთებდი ამ კლასში ისეთი საინტერესო სტუდენტები შეხვდნენ მოსწავლეები შეხვდნენ რომ მაინც ძირი რაღაცის გაკეთება მაინც შევძელი და ძალიან მაყოფილი ვარ they are very kind and polite courteous they can ძალიან კეთილები იყვნენ ჩემს მიმართ და ძალიან მაყურებელი ამას no it's only ask cuz they were good enough students and they were და მე დიდი სიამოვნებით აღნიშნავ ფაქტს რომ ძალიან ისინი დიდი სიამოვნებით დადიოდნენ აი ამ გაკეთებულ ჩემი სტუდენტებს ახლა კი ტრადიციულად ჩვენ საეთერო დროს უცხოეთის ახალ ამბებს ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დრო გამარჯობა ახალი კვირის დასაწყისში ჩვენი რაიონისათვის განსაკუთრებული სიახლეებით აღინიშნება ეს კი პირველ რიგში ახალ ხელმძღვანელ პოსტზე ცვლილებამ გამოიწვია ახალი გამგებელი ახალი რეჟიმით შეუდგა მოვალეობის აღსრულებას. ბატონი ოთარ ხაჩიძე მობილიზებული შეხვდა სამუშაოს პირველ დღეს და კონკრეტული საქმიანი თათვირები გამართა. დღეს ხაშურის რაიონის გამგებელმა ხაშურის რაიონის სოფლების გამგებლებს გაუმართა პირველი თათვირი, რომელსაც ესწრებოდნენ აგრეთვე მიწის მართვის სამმართველოს უფროსი გივი ბლიაძე, ხაშური ენერგოს უფროსი თითინო ჭყოიძე, გამგებლის მოადგილე რეზო მეტრი და სხვები. თათვირზე პირველ საკითხად დაისვა მიწის გადასახადების ამოღების საკითხი. ბატონმა რეზო მეტრმა აღნიშნა, რომ აგვისტოს თვეში დაგეგმილი 25000 ლარის ნაცვლად ამოღებულია 8241 ლარი, ანუ თანხის 35%. სოფლის გამგებლებს მიეცათ პირითება, რათა მაქსიმალურად იქნას ამოღებული მიწის გადასახადები. რაიონის გამგებელმა ბატონმა ოთარ ხაჩიძემ აღნიშნა, რომ ხაშურის რაიონის გახარჯული ელექტროენერგიის ამოღების საქმეში მნიშვნელოვნად ჩამორჩება სხვა რაიონებს. ამასთან დაკავშირებით ხაშური ენერგოს უფროსმა ქალბატონმა თითინო ჭყოიძემ განმარტა, რომ დადებული ხელშეკრულების საფუძველზე თვითონი სოფლის გამგებელი ვალდებულია პასუხი აგოს ელექტროენერგიის გადასახადის ამოღებაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ხაშურ ენერგო იძულებული იქნება მიიღოს უკიდურესი ზომები. მიწის მართვის სამმართველოს უფროსმა გივი ბლიაძემ მნიშვნელოვან ღონისძიებად მიიჩნია რეფორმის ფონდში არსებული მიწების დაკვარტალება, სანამ მიღებული იქნება კანონი მიწის ყიდვა გაყიდვის შესახებ. თათვირზე განხილული იქნა აგრეთვე სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. განათლების განყოფილების ყოფილი გამგე კვლავ გულშემატკივარ ირჩება განათლების სისტემისა, მით უმეტეს რომ ახლოვდება ახალი სასწავლო წელი. დღეს იგი დირექტორთა თათვის დაესწრო და პედაგოგებთან ერთად განიხილა მთელი რიგი საკითხები. სასწავლო წელი შეფერხების გარეშე 1 სექტემბერს დაიწყება. სკოლების ნაწილი ადგილობრივი ძალებით შეკეთდა, თუმცა ეს პრობლემა ბოლომდე არ არის მოგვარებული. რემონტი არ გაკეთებულა ბრილისა და ოდისის არასრულ საშუალო სკოლებში. ცუდ მდგომარეობაშია სოფელ დუმათხოვის დაწყებითი სკოლაც, მაგრამ სწავლის დაწყება მაინც მოხერხდება. სკოლები პედაგოგებით დაკომპლექტებულია. ჩატარდება მასწავლებელთა სექციური მუშაობა საგნების მიხედვით. 27 აგვისტოს 11 საათზე მესამე საშუალო სკოლაში. რაც შეეხება სასწავლო სახელმძღვანელოებს, სასწავლო წლის დასაწყისისათვის მათი შემოტანა მოხერხდება. შესაძენია ძირითადი სასწავლო დოკუმენტები, რომლებსაც 10 სექტემბრამდე შემოიტანენ. თათვირზე წამოიჭრა მასწავლებლების ხელფასებთან დაკავშირებული შეკითხვები. ბატონმა ოთარმა ნაწილობრივ დააკმაყოფილა დამწერთა ცნობის მოყარება განათლების განყოფილების გამგის ვაკანტურ ადგილზე შესარჩევი კანდიდატურის შესახებ. მან აღნიშნა, რომ განათლების სამინისტროსთან და სხვა სამსახურებთან შეთანხმებით უახლოეს მომავალში გადაწყვეტენ თუ ვის ანდომ განყოფილების ბედი. ასე რომ 1 სექტემბერს სწავლის მაუწყებელი ზარი ყველა სკოლაში დაირეკება. განათლების დარგის მუშაკებს დიდი ენერგია მართებს სასწავლო პროცესის წარმატებით წარმართვისათვის. Вот она, где я вас, помню, как вы все это там.
აღინიშნება საქართველოს კონსტიტუციის დღე. საქართველოს კონსტიტუცია მეოცე საუკუნის საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი მონაპოვარია. საქართველოს კონსტიტუცია, საკანონმდებლო ბაზა, შეესაბამება საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებულ პრინციპებსა და ნორმებს, რაც იმის საფუძველია, რომ ჩვენი ქვეყანა მისი ეკონომიკა შევა საერთაშორისო არეალში, როგორც თანასწორი საიმედო პარტნიორი. 2000 წლამდე მცირე დრო დარჩა. ამ ხნის მანძილზე ქვეყანამ უნდა უზრუნველყოს ეროვნული ხსნისა და აღორძინების პროგრამის განხორციელება, ღირსეულად შეაბიჯოს 21 საუკუნეში. ამის გარანტი კი უზენაესი კანონია. ზოგიერთი თავთავიანი კულტურების მოსავლის აღების პროცესი დასასრულს მიუახლოვდა. დღეს სოფლის მეურნეობისა და სურსათის სამართლოში შედეგები შეჯამდა. რაიონში დასრულდა თავთავიანი კულტურების მოსავლის აღება. სახელმწიფო სექტორში 1488 ჰექტარზე მიღებულია 24900 ცენტნერი თავთავიანი კულტურა. ყოველ ჰექტარზე საშუალოდ წარმოებულია 11 ცენტნერი, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია ჩვენი რაიონისათვის. ყველაზე საუკეთესო ჰექტარო მოსავალი მოიწიეს ზემო ოსიაურმა, აგროსერვისის ხაშურის ფილიალმა, ფლევმა. რაიონის საშუალოზე დაბალი მოსავლიანობა აღინიშნა ხრამუხის, კლდისწყაროს, წეზრის სახელმწიფო მეურნეობებში. კერძო სექტორში 4813 ჰექტრიდან მოწეულია 79.460 ცენტნერი ხორბალი. ყოველ ჰექტარზე საშუალოდ მიღებულია 16.5 ცენტნერი. საზოგადოებრივ სექტორში, მიუხედავად იმისა, რომ აღინიშნა ხორბლის მოსავლის დაბალი საშუალო საჰექტრო მოსავლიანობა, არის ფაქტები, როცა ზოგიერთი ღებულობს მაღალ შედეგს 30.35 ცენტნერს და ცოტა მეტსაც. ეს ყველაფერი იმის შედეგია, რომ ამ მეურნეობებში შესაძლებლობების ფარგლებში ითავენ აგროტექნიკურ ღონისძიებებს. სათბირზე ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემას წამოიჭრა გადასახადების ამოღების საკითხი. საშემოდგომო ხნათ თესვისათვის მზადება, რაც ითვალისწინებს თესლების კონდიციაზე გადაყვანას და შემოწმებას, ასე რომ სოფლის მეურნეობის მუშაკებს საზრუნავი არ ელევათ. ბოლო პერიოდში ხაშურში არაერთი სხვადასხვა დანიშნულების ობიექტი ამოქმედდა. ძირითადად მათი დამფუძნებლები ან უცხოელი ინვესტორები არიან, ან მსხვილი ბიზნესმენები და კერძო მეწარმენი, თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც საქმე საკუთრების დაცვას ეხება. ამისათვის კი არსებობს შესაბამისი სამსახური, დაცვის პოლიცია და მისი განყოფილება ჩვენს რაიონში, რომლის უფროსი ზურაძულიაშვილი ახლა დაცვის სამსახურის სპეციფიკასა და თავისებურებაზე მოგითხრობს. ბატონო ზურაბ, ბოლო დროს მოხდა გარკვეული ცვლილებები თქვენ სამსახურში იმ მხრივ, რომ თქვენ რამოდენიმე ობიექტთან გააფორმეთ ხელშეკრულება. თუ შეიძლება ამ ობიექტების შესახებ? მოგახსენებთ, ძირითადად ჩვენ დაცვის დაცვასთან ხელშეკრულებას აფორმებს უცხოური ფირმები. ფირმები ესენი არიან ეკოჯორჯია, რომელსაც ძირითადად ხაშურის რაიონში ავტოგასამართ სადგურები აქვს. ეს არის ხრამუხის ავტოგასამართ სადგური და მეორე არის გორჯობის ქუჩაზე მდებარე ავტოგასამართ სადგური, რომელსაც ვიცავთ ცოცხალი ძალით, 10 საშტატო ერთეულით. ასევე ფირმა შუა აღმოსავლეთის ფირმა არის, ეს არის მაკონერ დოუელის ფირმა, რომელსაც ვემსახურებით 25 პოლიციელით. მას აქვს თულუკი და მძიმე ტექნიკის ბაზა ხაშურში, განლაგებულია ეს ორი ბაზა. ძირითადად იხდება ამ ობიექტების დაცვა უცხოელებთ. პერსპექტივაში არის კიდევ ეს ფირმა ომეგა, გვირაბის დაცვა. ახთ როგორ იქნება ჯერჯერობით პერსპექტივა. დაცვის სამსახური შესაბამისად მოითხოვს მომარაგებას, ალბათ იარაღით მომარაგებას, სხვა საბრძოლო საშუალებების მომარაგებას და თქვენ საიდან ღებულობთ ამას? იარაღი და სათანადო აღჭურვილებით გამარაგებს დაცვის პოლიციის დეპარტამენტი. ჩვენ ძირითადად ვიცავთ ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღით დასაცავ ობიექტებს, აზრთვე წესრიგის დაცვის ობიექტებს, სადაც წესრიგი უნდა დავიცვათ, გვაქვს ელექტროშოკები.
რამდენად პროფესიონალი საშტატო ერთეული დღავს დაცვის სამსახურში? მოგახსენებთ, ახალი ობიექტების აყვანასთან ერთად გვხდება მეტის შემთხვევაში მოქალაქეების მიღება. აუცილებლად ჯარ გამოვლილები, ჯარში დახელოვნებული, მაგრამ ჩვენ ამას და ჩვენი სამინისტრო ამას არ გმაყოფილდება. გადის პირველად დაწყებით კურსებს თბილისში, არის სპეციალური პოლიციის სკოლა, სადაც გაივლიან დაწყებით მოსალოდებელ კურსებს ორი თვის განმავლობაში. ამის შემდეგ ვანდოთ უკვე იარაღს და მნიშვნელოვან ობიექტებს. ვიდრე არ გაივლიან პირველად მომზადების კურსებს, ასეთ პოლიციებს იარაღი არ ეძლევა. Да, это мишлен объект, который царит банкеви, музеуми, пиздацвазе, ахали мизабули полицейлебс, аруши. Перспективები გააჩნიათ თქვენ სამსახურს ამ მომენტზე? Самолет მოგახსენებთ, სახელმწიფო ეკონომიკის განვითარებასთან ერთად, საჭირო პოლიციის განვითარებას ეთყობა. Магаритат Шаршанდელ წერილთან 71 პოლიციელი, რიგითი პოლიციელი იყო დასაქმებული. წელს კიდევ 150 პოლიციელამდე გაიზარდა. სტუდენტია ეკონომიკა იზრდება, წარმოება დაწესებულები ამუშავა და აქედან გამომდინარე დაცვის პოლიცია დღემდე საჭირო ხდება. ჩვენ ზოგადად დავიწყოთ ნებისმიერი ობიექტი. დღეს სრულიად საქართველო აღნიშნავს აჭარის დედასამშობლოში დაბრუნების 100 წლისთავს. ამ დღეს მიეძღვნა ხაშურის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ჩატარებული ლექცია, რომელიც დაიკითხა მუზეუმის დირექტორის მოადგილემ სამეცნიერო დარგში გივი იმერლიშვილმა. მან მოკლედ მიმოიხილა აჭარის ისტორია, შეეხო მის გეოგრაფიულ მდებარეობას, საუკუნეების მანძილზე აქ არსებულ ვითარებას და ბოლოს აჭარის კვლავ დაბრუნებას დედასამშობლოში. ჩვენს ქვეყანას ისტორიულ წარსულში მრავალი დამპყრობლის მინძური ხელები შეხებია, მათ შორის ოსმალები ყველაზე უფრო ბარბაროსები აღმოჩნდნენ. ოსმალეთმა სწორედ მაშინ შეარჩია დრო, როდესაც ოდესღაც ძლიერი ფეოდალური საქართველო უკვე დასუსტებული იყო. იგი საქართველოს მიმართ ყოვლად დაუნდობელი აღმოჩნდა. მტერი დაჟინებით ცდილობდა გაეგრო ქართველი ხალხი. მისთვის ბატონობის მძიმე უღელი დაედგა, მოესპო მისი ინდივიდუალობა, გაემუსულმანებია ის, გაეთურქებია, გადაეგვარებია და ასე უსახელოდ დაეობლებია ჩვენი ქვეყნის სახელოვანი ისტორია. მაგრამ ქართველმა ხალხმა ხანგრძლივი თავგანწირული ბრძოლის შედეგად შესძლო თავისი თავის გადარჩენა გადაგვარება მოსპობისაგან. შესძლო თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის დაცვა ოსმალთაგან. მტერს იმედი არ გაუმართლდა ბოლომდე. სამაგიეროდ მან მძიმე ბრძოლების შედეგად შესძლო მოეწყვიტა ჩვენი ქვეყნისათვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კულტურული ნაწილი სამხრეთ-დასავლეთის საქართველო, სამცხე-საათაბაგო, იგივე ძველი მესხეთი. ოსმალთაგან დაპყრობილ სამცხე-საათაბაგოს ერთ-ერთ ნაწილს შეადგენდა აჭარაც, რომელიც აგრეთვე ვიდრე დაუბრუნდებოდა თავის დედასამშობლო საქართველოს, დიდხანს განიცდიდა დამპყრობელი ოსმალეთის ველური ქუსლის სიმძიმეს. მაგრამ 120 წლის წინ აჭარა კვლავ საქართველოს შემოუერთდა. დღეს კი სრულიად საქართველოს ზეიმობს აჭარის დედასამშობლოში დაბრუნების 120 წლისთავს. საქართველოს შემადგენლობაში აჭარის დაბრუნების 120 წლისთავს მეწყვილის იუბილესთან დაკავშირებით წელს ოქტომბრის დასაწყისში თბილისში აღიმართება ცნობილი მოღვაწის მემედ აბაშიძის ძეგლი. უახლოეს მომავალში გამოვა თხზულებათა კრებული, რომელშიც შესულია აბაშიძის გამოუქვეყნებელი წერილები. წიგნის პრეზენტაცია 25 აგვისტოს მოეწყობა ემიგრანტული ლიტერატურის მუზეუმში. ამავე დღეს ძეგლის ადგილას დაიდგმება ქვაც. დღეს რკინიგზის კულტურის სასახლეში რაიონის შემოქმედებითმა კოლექტივებმა გამართეს ამ თარიღთან დაკავშირებული ზეიმი, რომელზეც კიდევ ერთხელ ითქვა, რომ აჭარა საქართველოს ნაწილია და მისი სიამაყეა. გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. მუშაობას იწყებს დიას საინფორმაციო სამსახური და გთავაზობთ რეპორტაჟ სურამიდან. დაბა სურამში ლესია უკრაინკის სახლ-მუზეუმს ეწევა უკრაინის ელჩი საქართველოში სტეფან მოლკოვეცკი თანხლე პირებთან ერთად. ეს ბატონი ელჩის პირველი ვიზიტია ჩვენს რაიონში. უკრაინის საელჩოს საპატიო წარმომადგენლობა, უკრაინის საგანგებო სრულუფლებიანი ელჩი სტეფან მოლკოვეცკი, მისი მოადგილე ვასილ მილნიკი და მრჩევლები იური ჩუგაენკო და ალექსანდრ სამოლენკო დღეს სურამში იმყოფებოდნენ კეთილშობილური მისიით. მათ ადგილობრივი მართველობითი ორგანოების წარმომადგენლებთან, ოთარ ხაჩიძესთან,
ელიშუკ ნოზადესთან. ტარიელ გოგალაძესთან ერთად მოინახულეს და ყვავილებით შეამკეს პოეტი ქალის ლესია უკრაინკას ძეგლი. დაათვალიერეს სახლ-მუზეუმი და საერთო აღტაცება გამოთქვეს აქ არსებული მდგომარეობის გამო. ქვეყანაში მიმდინარე დამანგრეველი პროცესები არ შეეხო ლესია უკრაინკას ძეგლსა და მის სახლ-მუზეუმს. Да ეს ადგილობრივი მართლობიტი ხელმძღვანელობისა და აქაური მუშაკების გმირობის ტოლფასია. ძეგლი დღესაც ამაყადგას ქართლ და უკრაინელ ხალხთა შორის მეგობრობის სიმბოლოდ, რომელსაც ასე უნდა უფრთხილდებოდეთ დღესაც. Украинის ელჩმა საქართველოში უდიდესი მადლობა გამოთქვა მუზეუმის თანამშრომელთა და საერთოდ ქართველი ხალხის მიმართ, რომელთაც ასეთი რუდუნებით სიყვარულით შემოგვინახეს თითოეული ექსპონატი. ხსოვნა უკრაინელი ხალხის სასიგადულო შვილისადმი, რომლის სახელი ჯერონად მხოლოდ ახლა დაფასდა. მისი შემოქმედება ბოლომდე ახლა იქნა შესწავლილი და ყოველი კუთხით ამოცნობილი. ლესია უკრაინკას სახელი ითვლება ქართველი და უკრაინელი ხალხის მეგობრობის, აგრეთვე თვით უკრაინის ნამდვილი სახის სიმბოლოდ და ეს ტრადიცია, რომელსაც დიდი ხანია საფუძველი ჩაეყარა, მომავალში უფრო უნდა განმტკიცდეს. უკრაინის ელჩმა საქართველოში გთხოვა მას მედიის, რაიონის ტელევიზიისა და სობოდნაია გრუზიას წარმომადგენლებს ხაზგასმით აღგვენიშნა, რომ ეს მეგობრული ურთიერთობები გრძელდება და უკრაინის საელჩო დიდი ყურადღებით მოეპყრობა ორ ხალხს შორის ჩაყრილი კულტურული ურთიერთობის განმტკიცების საკითხს, იზრუნებს მომავალი ურთიერთობების განმტკიცებისათვის. ბატონმა ელჩმა ჩანაწერი გააკეთა შთაბეჭდილებების წიგნში. მუზეუმს გადასცა სამახსოვრო საჩუქრები და შემდეგ სიამოვნებით დაგვთანხმდა ინტერვიუზე. Хотел бы прежде всего сказать, что я с большим волнением посетил музей Леси Украинки, тем более в такие дни, когда Украина и наши друзья празднуют 7-ю годовщину провозглашения государственной независимости Украины. А Леся Украинка является для нас символом Украины. Я думаю, что это не будет преувеличением, символом нашей государственности, символом нашей поэзии, нашего искусства, с одной стороны. С другой стороны, это и есть символ дружбы между Украиной и Грузией. И так сложилась судьба нашей поэтессы, жизнь. Видимо, так было Богу угодно, чтобы ее жизнь была сопряжена с Грузией. И я думаю, что наш долг и моя обязанность как посла, представителя Украины, чтить эту светлую память и продолжать те традиции, которые были так сильно отражены жизнью и деятельностью Леси Украинки. Как вы отметили, недавно ваша страна праздновала День независимости. Как отражаются сегодняшние дипломатические связи, дипломатические контакты с Грузией и с Украиной? Я хочу напомнить, что у нас давняя история взаимоотношений Украины и Грузии. Это история отношений, я убежден, уникальных. Уникальность в том, что на протяжении всей истории у нас не было ничего такого, чтобы омрачало наши отношения. У нас не было никогда никаких притязаний, никаких претензий друг к другу, а наоборот, в протяжении столетий и столетий мы старались помогать друг другу. И сейчас, после обретения государственной независимости Украины и Грузии, эти отношения вышли на новый, очень высокий уровень. И я имею в виду и договорно-правовую базу, я имею в виду и сотрудничество по абсолютно всем без исключения направлениям и различного уровня, и прежде всего отношения между нашими президентами Леонидом Кучмой и Эдуардом Шеварднадзе. И в этой связи
работа музея, экспозиции, поддержка на надлежащем уровне, как я здесь убедился, имеет большое политическое значение. Я думаю, что мы постараемся вместе с нашими грузинскими друзьями пополнить экспозицию музея. Может быть, ее сделать, так сказать, ближе к условиям современности. Ведь фактом является то, что те идеи, которые несла в себе Леся Украинка своим творчеством и дружбой с лучшими представителями грузинской интеллигенции, сегодня воплощаются в жизнь, воплощаются и в Украине, и в Грузии. И это говорит о торжестве нашей исторической правды и тех идей, которые были обоснованы во времена Леси Украинки, Давида Гурамишвили и других представителей грузинской культуры. Чувствуются ли жизни важные стыки культурной жизни Украины и Грузии? Конечно же. Сейчас в данных условиях мы ставим на первое место контакты и связи, и углубление отношений в плане политическом, экономическом, и известны успехи в этом вопросе. Хотя, конечно, возможности еще есть большие, и над ними стоит, и мы будем работать над ними. Но нельзя ли и упускать связи традиционные, культурные? Я думаю, что перед нами очень много задач в этом направлении, и они связаны не только с именем Леси Украинки, Давида Гурамишвили, других представителей украинской и грузинской культуры. Мы уже перед собой поставили задачу по сбору материалов для издания. Я думаю, что это должен быть такой серьезный капитальный труд об отношениях Украины и Грузии, отношениях и в плане культуры, в плане политики, религии. Нас ведь, кроме прочего, объединяет еще и религия. Отношения в экономическом плане и отношения на межгосударственном уровне после установления дипломатических отношений между Украиной и Грузией. То есть здесь очень такие большие пласты, которые до сих пор разработаны, ну, где-то так эпизодически, есть отдельные материалы, а такого единого цельного собрания, к сожалению, нет. Я думаю, что над этим стоит работать. Я уже дал соответствующие задания нашим сотрудникам, сам буду интересоваться этим делом и, пользуясь случаем, хотел бы пригласить к этой работе наших грузинских друзей. Я знаю, что в Грузии есть очень много людей, которые связаны с Украиной и которым есть что сказать по этому вопросу. И все такие предложения и материалы будут с благодарностью восприняты. Я думаю, что в таком труде надлежащее место будет иметь и музей Леси Украинки, творчество Леси Украинки, и связанные с ним, значит, события, дружба с грузинскими коллегами, и это должно быть так очень такое, на мой взгляд, очень большой и капитальный труд, и я думаю, что Грузия и Украина заслуживают такого труда. Хотел бы сказать большое спасибо представителям местной грузинской власти, работникам музея за их труд, и от имени украинского государства искренне поблагодарить их за важную работу, которая направлена на укрепление нашей дружбы. Пожелать, да, эти дни – это дни праздников, самый большой праздник для украинского государства. И так получилось совпадение, видимо, не случайное, что и праздник Конституции Грузии. В этот день я хотел бы пожелать и грузинскому, и нашему народу, пожелать веры в свое будущее. Я убежден, что действия человека, действия людей, действия народа определены сначала духовным началом. Духовное начало – это вера.
Я считаю, что и человек, и каждый народ должен верить в свое предназначение, в свое будущее. Я верю в будущее Украины и Грузии. Вот этой веры, здоровья и успехов я хотел бы пожелать нашим телезрителям. Спасибо. Было приятно познакомиться. И взаимно. Взаимно. До новых встреч. Нахвамдис. Засрулда ორივე მხარისათვის სასარგებლო ვიზიტი და გაცნობა. Стефан Волковецкий, დახმარების დიდი სურვილით და მომავალი შეხვედრის იმედით, დაემშვიდობა მუზეუმის თანამშრომლებსა და რაიონის ხელმძღვანელებს და თბილისისაკენ გაემგზავრა. Дღეს ჩვენი ქალაქი დატოვა აგრეთვე ორი დღით მყოფმა უცხოელი სტუმართა დელეგაციამ, რომლის შემადგენლობაში იმყოფებოდნენ ევრაზიის ფონდის კავკასიის რეგიონალური დირექტორი ლორენს აივაზიანი და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლები. ოფიციალური შეხვედრა შედგა რკინიგზის კულტურის სახლის ახლად გახსნილ ამერიკული ფირმის ბარში. შეხვედრა ძირითადად მიეძღვნა შიდა ქართლში მცირე ბიზნესის განვითარების პერსპექტივებს. Რეგიონის მხრიდან შეხვედრას მასპინძლობდა არასამთავრობო ორგანიზაციათა რეგიონული ასოციაციის შიდა ქართლის პრეზიდენტი დავით წიქარიშვილი. ყველა საკითხი, რომელიც დასმული იყო შეხვედრაზე, ჩვენი რეგიონისათვის სასარგებლოდ გადაწყდა. მომავალი პრაქტიკული შეხვედრები რეგიონში ბიზნეს ცენტრის შექმნასთან დაკავშირებით სასამხრეთის დედაქალაქ ერევანში გაიმართება. ასოციაცია შიდა ქართლი მადლობას უხდის რკინიგზის კულტურის სახლთან არსებული ამერიკული ფირმის ბარს შეხვედრის ჩინებული ორგანიზებისათვის. შემდგომი შეხვედრების შედეგებს ტელემაყურებლებს მოგვიანებით გაცნობებთ. ეს ინფორმაცია კი მოგვაწოდა ასოციაცია შიდა ქართლის პრეს-ცენტრი. ბოლო დროს სამედიცინო საზოგადოება სულ უფრო რწმუნდება ნატურალური მედიცინის საშუალებათა, მათ შორის ჰომეოპათიური მედიკამენტების ქმედიდობასა და უნებლობაში. თავაზობთ სიუჟეტს. დღეს ჩვენს რაიონში ჩამოვიდნენ სამედიცინო ფირმა ნატუროპათის წარმომადგენლები. ფირმის პრეზიდენტი თენგიზ ტერუნაშვილი და ექიმები მანანა ჩახნაშვილი და საშა მჭედლიშვილი. მათ გამართეს სამედიცინო სემინარი მხარეთმცოდნეობის მუზეუმში. ეს ფირმა გახლავთ კავკასიაში გერმანული ფირმა ჰელის ბიოლოგიური პრეპარატების ექსკლუზიური გამავრცელებელი ფირმა. სამედიცინო სემინარი მოაწყო აფთიაქ მკურნალის ხელმძღვანელობამ. ექიმებს საშუალება მიეცათ გაცნობოდნენ ჰომეოპათიის თანამედროვე მიმართულებას, ჰომოტოქსიკოლოგიას და მის სამკურნალო საშუალებებს. აგრეთვე განხილული იყო ფირმა ჰელის ბიოლოგიური პრეპარატები და მათი გამოყენების მეთოდები. თუ რამ განაპირობა და რა მიზეზები ჰქონდა მათ ჩამოსვლას ჩვენს რაიონში, ამის შესახებ ფირმა ნატუროპათის პრეზიდენტი ბატონი თენგიზ ტერუნაშვილი გვესაუბრება. თენგიზ, რამ განაპირობა და რა მიზანი ჰქონდა თქვენს ჩამოსვლას ჩვენს რაიონში? მოგახსენებთ, რომ ფირმა ნატუროპათი არის ექსკლუზიური დისტრიბიუტორი გერმანული ფირმა ჰელის ამიერკავკასიაში. ესე რომ ჩვენი ფუნქციონირება განისაზღვრება გეოგრაფიულად თუ განსაზღვრავთ საქართველოში, სასამხრეთში და აზერბაიჯანში. და რაც შეეხება ხაშურს, რა თქმა უნდა, ეს საქართველოს ერთ-ერთი რეგიონია და ამიტომ შედის ჩვენ მოქმედების და მოღვაწეობის არეალში. და რაც შეეხება მიზანს, ჩვენი მიზანი არის გავაჯამთელოთ და შემოვიტანოთ რაც შეიძლება საუკეთესო პრეპარატები, ნატურალური პრეპარატები. ჩვენ ფირმა ვერ ვიტყურეთ წინააღმდეგი ვართ, თავის ადგილი აქვს რა თქმა უნდა სინთეტიკურ და ქიმიურ პრეპარატებს, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენ ფირმაში არ იყოს და არც არის არავითარი ქიმია, მხოლოდ ნატურალური პრეპარატებია და მოგეხსენებათ რამდენად გაძლიერდა დღეისათვის ამ ეკოლოგიური სიტუაციის გაუარესებასთან დაკავშირებით გაძლიერდა და მოჭარბდა დაავადებების სხვადასხვა ალერგიები.
синтетикур препарате бизет кој би икнува до токсине бизет сфода сфода. Амитом ес препарате би румле бизет чун дрес кон ам шефедра ам препарате бизет презентација се ткат. Ес арест хомотоксикологијури мимартуле барис да хомотоксикологија може се не бад арест препарате би румле бизет токсине бизет гамодевнас хелсусопс организми дан ану гатмендас. Амитом арис ес препарате би уне бели чул бакшевши калевши. Фермзин би калевши спише, либо гамок е неба. Десет сертот фермзин би калевс учењеро ткад тамле би армија го ту ткад гахда судат свада свашим тврш. Амитом ес препарате би уне бели оде чуени мизани арис ром раче либо си кете гауке тут масафле обас. Тоа сурвеле и танам шолу чуен срајон тан. Тоа се самедицина семинари бегани. Радкама онда. Ме шемиле од кором, ај трес ме тренинг дарбаши. Дави нахе диди интереси да цурвели хашури секи ме бис ахали цодни се мије бисатме ахали информација. Ме залиан мохарули орде залиан кема копили орам факти. Ес арари сам цухаро тремандел трес ес хшират. Верко деба е сети интересирани хаки да дрес ме е здави на каде мед бедни ваше или беше кое сами. Да, мас умре би чамо слачен срајонши, да рами за некондат кој е твис овело јаме. Многу се не бат биологију препаратрим тен суплиоши тави се азгиус им кој дребен са им сапу на лоса шоли во тај шорис ромеле би сад чун хмарот да Чеми мизани ико, ис ром гаметно чуени райони са медицино сазугадоева, екиме би пирвел рикши, а јам супта биологијури препарате бис мокмедеба мати, мати комналовиз методеби, комналоваши гамокенебис методеби. Ну, ес арис, ес ико семинари екиме бис, чуен далијан гуакалија информација, да гуиндаром ес информација рагат најрат шева, усотара, да јам ито ме минто да ајес дефицит информативни дефицити гарко утилат со тоа мајнц шеме со да ми тоа чаму чаму бидам ден пирма натуропатист ама матиле ми мем го ни дали се интересо и ко ес семинари дали ми би гавиге чујам елам да ну дали се сарке било икне баје ки ме бисте се смени раткма онда пациенте бисте стирвел рикши чујн сум мале шему ес биологијури препарате би чујн аптија ке бисте би калаки аптија ке бисте но чујн пациенте се икне баца шолуба ами ти сарке било онда мем гуник мако филе би дарче би ендали мрядат чем сада чем колеги би сахтоне бас ами тад нишнелован да сачура гунизе бис чатаре бис гамо როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხაშურში სამედიცინო სემინარი ჩატარდა, ჩვენ არა ვართ განებივრებული ასეთი მნიშვნელოვანი სამედიცინო ღონისძიებებით. ეს მოგეხსენებათ, თბილისის ფირმა ნატუროპათმა ჩაატარა აფთიაქთან ერთად, აფთიაქ მკურნალთან თანამშრომლობით. ჩვენ გავეცანით გომეოპათიის თანამედროვე მიმართულებებს, კერძოდ გომოტოქსიკოლოგიის მიმართულებებს და გაგვაცნეს ასევე ბიოლოგიური პრეპარატები. Ромелит реализацијатус фирма Health Shemuak Сакартолоши. Мадловели, мадловис мети реагуваат. Мисе си ахле, чуени райони сатус, чуени сазугадови сатус, хашурши тоа. Мисе тоа тоа карга ханија дис процеси. Та, чуен стомра сат мадловас ве обнели, та се тој се чуен абе мојта не се си ахле, бита ќе ве центру. Чуен практика, ши магар гинекологе би, терапевте би, ревматологе би, зелен партот гамој е не бе нама. Навод офисти смети твора се чиро. Мартвот се сиамо уно икне бода, а се ти саме дитино семинаре бихшират чатаре боли кош чуен срајноши. Албата маш чуени екиме би саме дитино гантле би скагма веба мокеба. Да им биологи ури препарате би скамоке не бат, рацики кот армодгенили, шедек скамо игебс. Да им надквамс гамартлебс, буне ба адамианис упирвеле сим корналиао. Камошојбас განაგრძობთ უცხოეთის ახალი ამბებით. Გუშინ საღამოს სამხრეთ აფრიკის ერთ-ერთ რესტორანში მოწყობილი ტერორისტული აქტის შედეგად ერთი დაიღუპა და 24 ადამიანი. გამართა პირველი ტურის მატჩები. Სურამის ლაჟვარდმა ანგარიში 4-1 დაამარცხა ეგრეთ წოდებული MTS-ის უბნის გუნდი. Холо Руставелис кучис гундма, социалистма 4-2 моуго Асатианис кучис гундс Тарси.
გათამაშება გრძელდება. შემდეგი ტური გაიმართება ხვალ 27 აგვისტოს 17 საათზე ერთმანეთს შეხვდებიან სოციალისტი და MTS-ი. 18 საათსა და 30 წუთზე კი სურამის ლაჟვარდი და თარსი. შედეგებს კი გაცნობებთ. საინფორმაციო სამსახური ამთავრებს მუშაობას და გემშვიდობებათ ხვალამდე.